მშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ 16 აპრილს, დედაქალაქში 12 გრადუსია, დღეს თითქმის მთელი ქვეყნის მასშტაბით წვიმიანი დღე გველოდება და მოკლედ ვიწყებთ საქმიან დილას. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები 2019 წლის მარტში 2018 წლის მარტთან შედარებით 6 მილიონი დოლარით, ანუ 4.5%-ით გაიზარდა. კიდევ ერთი რეკორდი მარტში საარსებო მინიმუმის მაჩვენებელია ერთსულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმმა 160 ლარი და 50 თეთრი შეადგინა. მარტში საქართველოს ექსპორტი 12%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 12%-ით შემცირდა, ანუ 105 მილიონი დოლარით. ამასობაში სტანდარტ პურსმა განაცხადა, რომ ის არ ელოდება, რომ მიმდინარე გამოძიება TBC ბანკის კონკრეტული აქციონერების დანაშაულის ჩადენის ბრალდებებზე უფრო ფართო განხილვის საგანი გახდება ბანკისთვის ან მთლიანად სისტემისთვის, თუმცა ამავდროულად S&P ბანკის სისტემურ მნიშვნელობას ხაზს უსვამს და ის აღნიშნავს, რომ სისტემის წმინდა სესხების და ვალდებულებების 40% სწორედ TBC ბანკზე მოდის. TBC თბილისი Hills Golf and Residences საცხოვრებელი და ინფრასტრუქტურული კომპლექსის მეორე ფაზის მშენებლობის დაფინანსებელი გახდა, მხარეებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი უკვე გაფორმდა. იკაოს მუდმივ მოქმედი ჯგუფის ხელმძღვანელად კი საქაერო ნავიგაციის თანამშრომელი აერჩიეს. FAO-ს გენერალური დირექტორობის კანდიდატმა დავით კირვალიძემ წინასაარჩევნო პროგრამა წარადგინა გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის საბჭოს ხდომაზე. საქართველოს მიერ წარდგენილმა კანდიდატმა ორგანიზაციის რეფორმების აუცილებლობაზე, პროფესიონალი მაღალკვალიფიციური კადრების მობილიზების მნიშვნელობაზე, ორგანიზაციის დეცენტრალიზაციისა და გარემოს დაცვისთი და სასურსათო უსაფრთხოების სისტემის გაძლიერების აუცილებლობას გაუსვა ხაზი. ბიზნეს ომბუდსმენმა კი მედიას ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის საქმიანობის სტატისტიკა წარმოუდგინა. ანგარიშის მიხედვით 2019 წლის პირველ კვარტალში რეკომენდაციების 80%-ში სრულად ან ნაწილობრივ არის პრეტენზიები დაკმაყოფილებული. ირაკლი ლექვინაძის შეფასებით კრიტიკულ საკითხად რჩება ბიზნეს სექტორზე საბანკო რეგულაციების გავლენა და მისივე თქმით კრიტიკულ საკითხებს შორის არის თბილისის ახალი გენერალური გეგმით განსაზღვრული ზონირების ფარგლებში მიწების მესაკუთრეების უფლებების შეზღუდვის შემთხვევები. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით ინოვაციები და ტექნოლოგიები ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი უნდა იყოს. იგვიწის რეაბილიტაციის სამუშაოები კი დაიწყო, პროექტის განხორციელება მერიას 4.720.000 ლარი დაუჯდება. ამავდროულად მიმდინარეობს ბავშვთა ქალაქმძიურის რეაბილიტაციაც, რისთვისაც 8 მილიონი უნდა დაიხარჯოს. ეს საქართველოში ახლა კი პარიზი, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში იყო, პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი დაიწვა. ხანძარმა პარიზის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა თითქმის მთლიანად გაანადგურა. ჩამონგრეულია ტაძრის სამრეკლო სახურავი და ძირითადი ბოძები. ადგილზე მეხანძრე მაშველების ჯგუფები ჯერ ისევ მუშაობენ, მიუხედავად იმისა, რომ ხანძარი ლოკალიზებულია, მობილიზებული იყო პოლიციაც, რომელიც ხალხს ხანძრის ტერიტორიაზე არ უშვებდა. ამის მიუხედავად ფაქტობრივად მთელი ღამის განმავლობაში ფრანგების ნაწილი ტაძრის მიმდებარედ იყო შეკრებილი და ღვთისმშობელს დახმარებას გალობით სთხოვდა. ნამდვილად რთული საყურებელი იყო ეს ყველაფერი. ხანძარი, რომელმაც ფაქტობრივად გაანადგურა არაერთ ომს გადარჩენილი ულამაზესი კათედრალი. მეხანძრეებს პარიზის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძარში ცეცხლის ლოკალიზებისათვის დაახლოებით ჯამში 9 საათიანი მუშაობა დასჭირდათ. ამავე დროს პარიზის მერმა განაცხადა, რომ ტაძარი გადარჩა სრულ განადგურებას, გადარჩენილი არის საკურთხეველიც და მან აღნიშნა, რომ არც ისე ცუდად არის საქმე, როგორც ეს წინასწარ წარმოედგინათ ამ ყველაფრის შემხედვარებს. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში ხანძრის რამდენიმე საათის განმავლობაში ჯამში 400 მეხანძრე და სპეციალური ამწევი პლატფორმით აღჭურვილი 15 სახანძრო მანქანა ებრძოდა და ამ ხანძრის შედეგად, მიუხედავად ასეთი მასშტაბური მუშაობისა, ტაძრის ხის სახურავი თითქმის სრულად არის განადგურებული, თუმცა მეხანძრეებმა ღვთისმშობლის ტაძრის სტრუქტურის სრული განადგურებისაგან გადარჩენა მაინც მოახერხეს, ანუ ტაძარი აღდგენას ექვემდებარება. გადარჩენილია მთავარი რელიკვიები, მაცხოვრის ეკლესიის გვირგვინი და წმინდა ლუის ტუნიკა ხანძრისგან. საფრანგეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ მოვლენების განვითარების ყველაზე ცუდი სცენარი თავიდან არის აცილებული და ტაძრის აღსადგენად საჭირო თანხის შესაგროვებლად საერთაშორისო კამპანიის დაწყება დაანონსდა. პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენაში დახმარების
უზრუნველყოფნა უკვე გამოთქვა იუნესკომ. გამოთქმული იყო არაერთი კერძო პირისგან დახმარების სურვილი, მათ შორის ფრანგი მილიარდერისაგან იყო ნათქვამი პირველივე საათებში, რომ ის საკუთარ წილს გაიღებდა იმისათვის, რომ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი აღდგეს. შეგახსენებთ, რომ სრულიად უნიკალური შენობა, რომელიც პარიზში მდებარეობს, მე-12-მე-14 საუკუნეებში არის აშენებული და გოთიკური საკათედრო ტაძარი მთავარ ღირსშესანიშნაობად ითვლება საფრანგეთისა, რომელსაც ყოველწლიურად მილიონობით ტურისტი სტუმრობს. ის კუნძულ სიტეზე მდებარეობს, რომელსაც პარიზის ცენტრში მდინარე სენას ორი ტოტი ქმნის და ტაძარში ინახება ქრისტიანობის ერთ-ერთი მთავარი რელიკვია, ქრისტეს ეკლესიის გვირგვინი და როგორც გითხარით, ეს რელიკვიები გადარჩენილია. ამავე ტაძარში მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი ორღანი არის წარმოდგენილი. თვითონ შენობა წარმოადგენს ცალკე მნიშვნელოვან ძეგლს და ამავე დროს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ყველა ის დეტალი, რომელიც ამ ტაძარს უკავშირდება. წინასწარ რაც არის ცნობილი, პარიზის საკათედრო ტაძრის აღდგენასთან დაკავშირებით უკვე საგანგებო მობილიზაცია გამოცხადდება და როგორც გითხარით, იუნესკო თავის მხრივ გამოთქვამს სურვილს, რომ დახმარება გაუწიოს საფრანგეთის ხელისუფლებას. მსოფლიო ლიდერები იყვნენ მთელი ღამის განმავლობაში აქტიურები და ისინი მხარდამჭერ განცხადებებს აკეთებდნენ პარიზში მიმდინარე მოვლენებთან და პროცესებთან დაკავშირებით. ძიმეს ანახაობა იყო პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი. ყველა დეტალთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, იქნებით დღის განმავლობაში საქმის კურსში და ხარჯებთან დაკავშირებითაც, როგორც კი პირველადი მონაცემები იარსებებს, რა დაჯდება ამ ტაძრის აღდგენა, დაახლოებით რა მოცულობის ზარალი აქვს მიღებული საფრანგეთს და პოტენციურად რა შეიძლება იყოს მისი აღდგენისათვის საჭირო. ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ბიზნეს მედია საქართველოს თქვენთვის იმუშავებს. ახლა კი დღის სხვა ამბები. eBay-ზე ქართველი მხატვრის ლადო გუდიაშვილის ნახატი $100,000 იყიდება. ფერწერული ტილო საქართველოს ტრადიციული ფოლკლორული ფესტივალის სერტიფიკატთან ერთად არის გამოქვეყნებული და აღნიშნულია განაცხადში, რომ საწყისი ფასი საქართველოში მის საბაზრო ღირებულებასთან $130,000-თან შედარებით ნაკლებია. eBay.com-ზე განთავსებული ინფორმაციის მიხედვით გუდიაშვილმა ეს ტილო 1945 წელს შექმნა. მოკლედ აი ასე, არც ისე მშვიდობიანად ვიწყებ დილას, მაგრამ აუცილებლად უნდა დავიწყოთ საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად და მოდი განახლებულ სტატისტიკას ჩავხედოთ. საარსებო მინიმუმი მარტში რეკორდულ მაჩვენებელზე ავიდა. საქსტატის გუშინ განახლებული მონაცემებით შრომის უნარიან მამაკაცს არსებობისათვის 181 ლარი და 20 თეთრი სჭირდება. ერთ თვეში მაჩვენებელი 2 ლარი და 10 თეთრით არის გაზრდილი. წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ კი ზრდა 4 ლარს და 30 თეთრს შეადგენს. ერთსულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი 160 ლარი და 50 თეთრია. 6 სულიანის და მეტის 427 ლარით არის განსაზღვრული. საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი კი 304 ლარს უტოლდება. შეხსენებისათვის საქსტატის საარსებო მინიმუმს სამომხმარებლო კალათით ითვლის, სადაც სასურსათო ხარჯების წილი არის 70%, არასასურსათო ხარჯების წილი კი 30% შეადგენს. სავაჭრო ბალანს და ამ მხრივ განახლებულ მონაცემებს რაც შეეხება, რიცხვები ასე გამოიყურება. ექსპორტის მხრივ ყველაზე აქტიური სწორედ მარტი იყო და 2019 წლის მარტში საქართველოს ექსპორტმა $321 მილიონი შეადგინა. ეს 2018 წელთან შედარებით 12.3% გაზრდილი მაჩვენებელია. ამავე ანგარიშის მიხედვით ქვეყანაში იმპორტის შემცირება შეემჩნევა. 2018 წლის მარტში საქართველოს იმპორტი $854 მილიონი იყო და 2019 წელს იმპორტმა $740 მილიონამდე შემცირება აჩვენა, ანუ კლება იყო დაახლოებით $104 მილიონი. მთლიანობაში 2019 წლის იანვარ-მარტში საგარეო სავაჭრო ბრუნვამ $2,807 მილიონი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდს თუ შევადარებთ, არის 1/10% ნაკლები. აქედან ექსპორტი $826 მილიონი იყო, ხოლო იმპორტი $1,980 მილიონი, ანუ 4.7% ნაკლები. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარში შეადგინა $1.15 მილიარდი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.1%. კიდევ ერთი ფულადი გზავნილები, აქაც მარტის მონაცემებს უნდა ჩავხვდეთ, თან აქაც ძალიან საინტერესო
განახლებული ინფორმაცია გვაქვს საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები 2019 წლის მარტში 2018 წლის ამავე თვეს თუ შევადარებთ 6 მილიონი დოლარით, ანუ 4.5%-ით გაიზარდა. მარტში სულ 128 მილიონი დოლარი არის გადმორიცხული საქართველოში, რაც კიდევ ერთი რეკორდია მარტის თვის მაჩვენებლებს შორის. მარტში საქართველოსთან საზღვარგარეთ თავის მხრივ 18.5 მილიონი დოლარი გადაირიცხა, რაც 2.5 მილიონი დოლარით ნაკლებია 2018 წლის მარტის მაჩვენებელზე. იანვარ-მარტში ჯამში 380 მილიონი დოლარი არის გადმორიცხული და თუ წინა წლის ამ ორი თვის ჯამურ მონაცემს შევადარებთ, მაშინ გამოდის, რომ ზრდა ჰქონდა 6.5%, ანუ 23 მილიონი დოლარით მეტი გადმოირიცხა წელს პირველ ორ თვეში, ვიდრე 2018 წლის ამავე თვეებში. მარტში საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების ზრდა მნიშვნელოვანწილად იტალიიდან, საბერძნეთიდან, შეერთებული შტატებიდან, პოლონეთიდან და ყირგიზეთიდან ჩამორიცხვების ზრდამ განაპირობა. მარტში 3 მილიონი დოლარით შემცირდა გზავნილები ამავე დროს რუსეთიდან. ესეც საინტერესო მინიშნება უნდა იყოს ალბათ. ჩაშლილი და დეტალური მონაცემები Forbes-ზე შეგიძლიათ ნახოთ. გალტენტაგარტის ჩვენი პარტნიორები აუცილებლად ერთ კვირაში ამ ინფორმაციის კიდევ უფრო დეტალურად ჩაშლიან. თუმცა ახლა ვნახოთ, სადაც აპრილის Forbes-თან დაკავშირებით აპრილისთვის ნომრის მიერ მომზადებული ერთგვარი რეიტინგი 100 უმსხვილესი ქართული კომპანიის შესახებ ინფორმაცია, რომელიც Grand Thornton-თან ერთად მომზადდა 17.5 მილიარდი ლარი. სწორედ ეს არის ფინანსური სექტორის მიღმა საქართველოს 100 უმსხვილესი ბიზნესის მიერ 2017 წლის განმავლობაში მიღებული შემოსავალი და მათ საკუთრებაში არსებული აქტივების ღირებულება 18 მილიარდ 200 მილიონ ლარს უტოლდება. ჯამურად მთლიანობაში ამ კომპანიებმა წმინდა მოგების სახით 2017 წელს მილიარდ 200 მილიონი ლარის გენერირება შეძლეს. გამოდის, რომ 100 კომპანიის შემოსავალი 2017 წლის საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ღირებულების 46%-ის ტოლი იყო. ანუ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის დაახლოებით ნახევარი სწორედ ამ კომპანიებზე მოდიოდა. უმსხვილესი კომპანიების სასეულში მოხვდნენ ვაჭრობის, ენერგეტიკის, სამშენებლო, ტურიზმის, კვების, სამთო-მოპოვების, მრეწველობის, აზარტული თამაშების, ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სექტორებში ჩართული კომპანიები. უფრო მეტს რას ნიშნავს Forbes-ის რეიტინგში მოხვედრა და როგორი ამ რეიტინგში დასახელებული და მოხვედრილი კომპანიების რეაქციები, ელენე კვანჭილაშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. საქართველოს 100 უმსხვილესი კომპანია. შესაძლოა ამ სათაურით უკვე ბევრი სტატია გაქვთ წაკითხული ქართულ მედიაში, მაგრამ არა თავად მედიის ორიგინალი მეთოდოლოგიით და საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიასთან თანამშრომლობით. ამის ტრადიციას ჩვენს ქვეყანაში ქართული Forbes Georgia ამკვიდრებს. ეს არის ჩვენი, ესე ვთქვათ, 24 საათიანი თავდაუზოგავი შრომის შედეგი, კომპანიის სწორი მართვის შედეგი. ვართ 100 წამყვან კომპანიაში და კიდე ქვემოთ 20-ულში, რაც ასევე ძალიან მისასალმებელია, ჩვენ ვენდობით Forbes. რა თქმა უნდა, დობის ფაქტორი ზოგადად Forbes Georgia, Forbes საქართველოს მიმართ არის ძალიან, ვთქვათ, მაღალი. British American Tobacco მოხდა როგორც ერთ-ერთი საუკეთესო კომპანია. ბიზნესი არის ერთგვარი სპორტი. ეს ჩვენთვის არის რამდენად დიდი წვლილი შეგვაქვს ქვეყნის ბიუჯეტის, ქვეყნის ეკონომიკის შენებაში. თუ ჩვენს კონკურენტებთან მიმართებაში რამდენად ვართ იქ, სადაც უნდა ვიყოთ, თუ არ ვართ, რა უნდა გავაკეთოთ კიდევ უფრო მეტი იმისთვის, რომ ვიყოთ და ასე შემდეგ. აქვე რამდენიმე მნიშვნელოვანი ჯამური რიცხვი Forbes Georgia-ს რეიტინგიდან, რომელიც საქართველოს 100 უმსხვილესი კომპანიისთვის 2017 წელს აჯამებს და არ მოიცავს ფინანსურ სექტორს. შემოსავალი 17.5 მილიარდი ლარი, აქტივების ღირებულება 18 მილიარდ 200 მილიონი ლარი, წმინდა მოგება მილიარდ 200 მილიონი ლარი. ვაჭრობა, ენერგეტიკა, მშენებლობა, ტურიზმი, კვება, სამთო-მოპოვება, მრეწველობა, აზარტული თამაშები, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა. კომპანიები, რომლებსაც Forbes Georgia-ს რეიტინგის შემდეგ უკვე ოფიციალურად და კონკრეტულ რიცხვებში გამოსაქვით ეწოდებათ საქართველოს ბაზრის უმსხვილესი მოთამაშეები, რეიტინგში ყველა ამ სექტორს წარმოადგენენ.
ტაბ ურბან საქართველო მე-15 ადგილი, გალფი საქართველო მე-20 ადგილი, ბრიტიშ ამერიკან ტობაგო ჯორჯია 72 ადგილი, ნოვა 79 ადგილი. ეს კომპანიები 2017 წლის საქმიანობით უკვე მოხვდნენ პირველ ორიგინალ რეიტინგში, თუმცა გაჩერებას არ აპირებენ და ახალი კონკურენციისთვის აქედან ვემზადებიან. ჩვენ ვართ მოლაპარაკების რეჟიმში ეკონომიკის სამინისტროსთან 2019 წელს რა თქმა უნდა ის ინფრასტრუქტურული პროექტები რაც ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს ვახორციელებთ ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებს ვაკეთებთ 5 ახალ სადგომს თბილისის აეროპორტში ასევე ძალიან გაგვახარებს თუ ბათუმის აეროპორტის თემა ოქტომბრისთვის მაინც 2019 წლის ოქტომბრისთვის მაინც დასრულებული იქნება და უკვე პროექტზე შეგვეძლება დეტალებში მთავრობასთან ესე ვთქვათ საუბარი და აქვე მინდა აღვნიშნო რომ ტავი მზად არის ინვესტიციისთვის თუ ეს მოლაპარაკებები 2019 წლის მოლაპარაკებები ჩვენ მოგცემს იმის საშუალებას რომ კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია განვახორციელოთ ჩვენ მზად ვართ ამისთვის როგორც თბილისში ასე ბათუმში გალფმა 2018 წელს დაიწყო მთელი ქსელის რეკონსტრუქცია რეაბილიტაცია რებრენდინგი 2021 წელს უკვე დაბრენდილი იქნება ჩვენი 100 მეტი სადგური. გასულ წელს და პრინციპში მისი ფინალიზება ამ წელს ვთქვათ მოვახდინეთ. საუბარი არის რეგიონალურ ჭრილში, ანუ რეგიონში მთლი ამ შემთხვევაში 4 ქვეყანას, როგორც არის საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი და მოლდოვა, მისი ამ კონკრეტული ქვეყნების ან კლასტერის ჰაბის გადმოტანა საქართველოში. რაც შეეხება სხვა კორპორატიულ პროექტებს, ჩვენ რა თქმა უნდა მთელი რიგი ღონისძიებები გვაქვს დაგეგმილი სოციალურ კორპორატიულ პასუხისმგებლობის კუთხით. პროექტი, რომელიც TBC ბანკისა და IBRD-ის მხარდაჭერით განხორციელდა 2018 წლისთვის დასრულებულია. აუზების ახალი საწარმო ხაზის შემოგვაქვს, რომელიც მოგცემს საშუალებას ჩვენი წარმოება კიდევ უფრო გავზადოთ, წარმოებაში გავზადოთ ასორტიმენტი. ამასთანავე თუ აქამდე უშევდით აუზებს 5000 litrამდე ეს საწარმო ხაზი ამ შესაძლებლობას 10000 litrამდე გაზრდის. Forbes Georgia's ორიგინალი რეიტინგის ლიდერი $1.170 მილიონი ლარის აქტივებით და $1.450 მილიონი ლარის შემოსავლით სოკარია. გლობალური კომპანია, რომლის შვილობილი კომპანიის Sokar Energy Georgia's საქართველოში დაფუძნებას წინ 2006 წლის რუსეთ-საქართველოს ენერგოკრიზისი უძღოდა. შეინარჩუნებს თუ არა Sokar მომავალი წლის 100 უმსხვილესი კომპანიის რეიტინგში ლიდერობას არავინ იცის, თუმცა ერთი რამ ცხადზე ცხადია კომპანიას თავისი ადგილი Forbes-ის ისტორიულ კოლაჟში უკვე გარანტირებული აქვს. ეს საქართველოს და Forbes-ული რეიტინგები Forbes Georgia-საგან ნახოთ ცოტა მსოფლიოში არსებული უდიდესი კორპორაციების შემოსავლები კი საერთაშორისო სავალუტო ფონდმა შეისწავლა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების მთლიან შიდა პროდუქტებს შეადარეს. ძალიან საინტერესო და სახალისო მიგნებებია და დარწმუნებული ვარ რომ თქვენთვისაც ასევე საინტერესო და სახალისო იქნება. მაგალითად კომპანია Netflix-ის შემოსავლებმა 2017 წელს მალტას მთლიან შიდა პროდუქტს გადააჭარბა. მალტას GDP კი 2016-ში იყო 11278 მილიონი ამერიკული დოლარი. კომპანია Netflix-ის შემოსავლებმა კი 2017 წელს 11693 მილიონი დოლარი შეადგინა. კომპანია Netflix-ი ქვეყანა რომ ყოფილიყო მისი შემოსავლები, მის GDP-ს წარმოადგენდეს შესაბამისად, ის იქნებოდა 126 ადგილზე მსოფლიოს უმდიდრესი ქვეყნების სიაში. კიდევ ერთი ვიზის შემოსავლებმა 2017 წელს ბოსნია და ჰერცეგოვინას მთლიან შიდა პროდუქტს გადააჭარბა. ბოსნია და ჰერცეგოვინას GDP 2016 წელს იყო 16917 მილიონი დოლარი. კომპანია ვიზა შემოსავლებმა კი 2017 წელს 18 მილიარდს გადააჭარბა. კომპანია ვიზამ რომ ქვეყანა ყოფილიყო, მაშინ გამოდის რომ GDP-ის შედარების შემთხვევაში ის იქნებოდა 115 ადგილზე ქვეყნების ჩამონათვალში მსოფლიოს უმდიდრესი ქვეყნების სიაში. Starbucks-ის შემოსავლებმა ტრინიდად და ტობაგოს მთლიან შიდა პროდუქტს აჯობა. ამ შემთხვევაში 2016 წლის მონაცემი იყო ამ ტრინიდად და ტობაგოს შემთხვევაში 22296 მილიონი დოლარი და კომპანია Starbucks-ის შემოსავლებმა 22386 მილიონი დოლარამდე მიაღწია, რაც იმას ნიშნავს, რომ Starbucks-ი რომ ქვეყანად განვიხილოთ, მაშინ მთლიანი შიდა პროდუქტის შემოსავლების მიხედვით ყველაზე მდიდარი ქვეყნების ჩამონათვალში ის 104 ადგილს დაიკავებდა. კიდევ ერთი კომპანია ამ სიაში მოხვედრილი, ეს არის McDonald's-ი.
სოფლის მასშტაბით ბრენდს გულისხმობ საქართველოს ჯერ ვერ სამწუხაროდ. ახალი გვინეის მთლიანი შიდა პროდუქტს აჭარბებს მისი შემოსავლები. პაპუა ახალი გვინეის მთლიანმა შიდა პროდუქტმა 2016 წელს 22.568 მილიონი დოლარი შეადგინა და მაგნოლადსის შემოსავლები იყო 22.820 მილიონი დოლარის ტოლი. მაგდონალდსი რომ ქვეყანა ყოფილიყო და ისევ იმავე სიაში მოგვეხოდრებინა, რომელზეც უკვე რამდენჯერმე ვისაუბრეთ, ის იქნებოდა 103 ადგილზე ყველაზე მდიდარი ქვეყნების ჩამონათვალში. ინდიტექსის შემთხვევაში შემოსავლებმა პარაგვაის GDP-ს აჯობა, თუკი 2016 წელს პარაგვაის GDP იყო 27.424 მილიონი დოლარი, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინდიტექსის 30.355 მილიონი რა თქმა უნდა აჭარბებს და ამავე დროს მისი პოზიციონირება ამ ქვეყნების სიაში, რომლებიც შეგვიძლია დავალგოთ ყველაზე მდიდარი ქვეყნების თანმიმდევრობით 98 ადგილს დაიკავებდა. კიდევ ერთი კომპანია ეს Walt Disney არის. ამ შემთხვევაში შემოსავლება ბულგარეთის მთლიან შიდა პროდუქტს გადააჭარბა. ბულგარეთის GDP 2016 წელს შეადგინა 53.226 მილიონი დოლარი. Disney-ის შემოსავლება 2017 წელს 55.127 მილიონი დოლარი დააფიქსირა. Disney რომ ქვეყანა ყოფილიყო, სიაში ის დაიკავებდა 78 ადგილს. Თან წინ მივიწევ თავსის ჩამონათვალშიც. კიდევ ერთი არის ბანკო სანტენდერი. შემოსავლები ამ შემთხვევაში პანამას GDP-ს აჭარბებს. პანამის შემთხვევაში 2016 წელს 57.821 მილიონი დოლარი არის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა და ამ კომპანიის მთლიანი შემოსავლებმა 58.089 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. კიდევ ერთი ეს იქნება ტელეფონიკას შემოსავლები, რომელიც ამ სიაში მოხვდა და თქვენ წარმოიდგინეთ ისეთი მდიდარი ქვეყანასთან გაჯიბრებაც მოახერხა, როგორიც არის ლუქსემბურგი, სადაც მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა 2016 წელს 58.655 მილიონი დოლარი იყო. კომპანია ტელეფონიკას შემოსავლებმა 2017 წელს 62.351 მილიონი დოლარი შეადგინა და ქვეყნების ჩამონათვალის ნაწილში ის 74 ადგილს დაიკავებდა ქვეყანა რომ ყოფილიყო. Johnson & Johnson-ის შემოსავლებმა კი მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი სასამართლო დავაწყლებია გაუგრძელდათ ამ კომპანიაში და ხშირ შემთხვევაში აგებენ კიდეც 2017 წელს ეთიოპიის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობას გადააჭარბა. ეთიოპიის შემთხვევაში თუკი GDP იყო ჯამში 73.151 მილიონი დოლარი, მაშინ Johnson-მა აჩვენა, რომ 76.450 მილიონი დოლარის შემოსავლის მიღება შეეძლო და 77 ადგილიც გაიმყარა იმ ჰიპოთეტური ქვეყნების სიაში, თუკი ვიტყვით, რომ ეს კომპანიები შეიძლება ქვეყნებად განვიხილოთ. Microsoft-ის შემოსავლებმა კი სლოვაკეთის მთლიან შიდა პროდუქტს აჯობა. 2016 წლის მონაცემებით სლოვაკეთის მთლიანი შიდა პროდუქტი იყო 89.806 მილიონი დოლარის მოცულობით და 2017 წელს 89.950 მილიონი დოლარი მიიღო ამ კომპანიამ და 65 ადგილზეც დაიკავა პოზიცია ჰიპოთეტურ სიაში. Nike-ის შემოსავლებმა 2017 წელს გადააჭარბა კამერუნის მთლიან შიდა პროდუქტს. 2016-ში თუ კამერუნმა მხოლოდ 32.230 მილიონი დოლარის მთლიან შიდა პროდუქტში მობილიზება მოახერხა, Nike-მა 2017-ში 34.400 მილიონ დოლარს გადააჭარბა შემოსავლებით. და ქვეყნების ჩამონათვალში მისი მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობის შემთხვევაში ის 96 ადგილზე თავსდება. Coca-Cola-ის შემოსავლებმა კი 2017 წელს გადააჭარბა ბოლივიის მთლიანი შიდა პროდუქტს. 2016 წელს ამ ქვეყნის GDP იყო 34.53 მილიონი, Coca-Cola-ის შემოსავლები კი 2017 წელს იყო 35.410 მილიონი და ქვეყნების სიმდიდრის შედარებისას ის 95 ადგილს იკავებს. ამავე დროს Facebook-ის შემოსავლებმა სერბეთის მთლიან შიდა პროდუქტს აჯობა. კომპანია Facebook-ის შემოსავლები 2017 წელს იყო 39.300 მილიონი დოლარი. Facebook-ი რომ ქვეყანა ყოფილიყო, შემოსავლები მისი მთლიანი შიდა პროდუქტი და ამ სიაში მოხვედრისას სხვა ქვეყნებთან შეგვედარებინა, გამოვიდოდა რომ ის 90 იქნებოდა უმდიდრესი ქვეყნების ჩამონათვალში. Google
Google-ის მფლობელი კომპანიის ალფაბეტის შემოსავლებმა გადააჭერბა პუერტო-რიკოს მთლიანში და პროდუქტს 2016 წელს მან 125 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა მისმა მთლიანში და პროდუქტმა ალფაბეტის შემთხვევაში კი შემოსავლები 2017 წელს თითქმის 111 მილიონი დოლარი იყო. კომპანია Google რომ ქვეყანა ყოფილიყო მისი შემოსავლები მთლიან შიდა პროდუქტს უნდა წარმოადგენდეს 59 ადგილს დაიკავებდა ჩამონათვალში. Amazon-ი რომელიც დაარწმუნებულა რომ ამ სიაში რომ მოხდებოდა თქვენს კარგად იცოდით და მეც მისი შემოსავლები ქუვეითის მთლიან შიდა პროდუქტს აჭარბებს და მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა ქუვეითში 2016 წელს იყო 110,873,000 დოლარი. კომპანია Amazon-ის შემოსავლებმა 2017 წელს 118 მილიონი დოლარი შეადგინა თითქმის რაღაცა 100,000 დააკლდა, არც ისე ბევრი. კომპანია Amazon რომ ქვეყანა ყოფილიყო და მისი შემოსავლები მთლიანში და პროდუქტს წარმოადგენდეს ის 58 ადგილზე განთავსდებოდა საკმაოდ მოწინავედ სიაში. Apple-ის შემთხვევაში კი 2017 წელს მან მოახერხა რომ პორტუგალიის მთლიანში და პროდუქტისათვის ეჯობნა თავისი შემოსავლების მოცულობით. პორტუგალიის GDP 2016 წელს იყო 205 მილიარდ 269 მილიონი ამერიკული დოლარი და Apple-ის შემოსავლებმა 2017 წელს 229,234 მილიონი დოლარი შეადგინა და Apple რომ ქვეყანა ყოფილიყო მისი შემოსავლები მთლიანში და პროდუქტთან შეგვედარებინა იქნებოდა ის 57 ადგილზე განთავსებული. Volkswagen-ის შემოსავლებმა კი ჩილეს მთლიანში და პროდუქტს გადააჭარბა და 2016 წლის მონაცემს თუ შევადარებთ 2017 წლის Volkswagen-ის შემოსავლებთან აღმოვაჩენთ რომ Volkswagen-ის შემთხვევაში ის ახერხებს 53 ადგილი დაიკავოს. და კიდევ ერთი კომპანია რომელიც ამავე სიაში მოხვდა და ძალიან საინტერესო მონაცემებს გვიზიარებს ეს Walmart-ია მისმა შემოსავლებმა ბელგიის მთლიან შიდა პროდუქტს აჯობა 2016 წლის ბელგიის მთლიან შიდა პროდუქტს თუ შევადარებთ 2017 წლის Walmart-ის შემოსავლებთან აღმოჩნდება რომ Walmart-ს შეუძლია იყოს ქვეყნების ჩამონათვალში 24 ადგილზე თუ რა თქმა უნდა მის შემოსავლებს მთლიან შიდა პროდუქტთან შევადარებთ და ასე განვიხილავთ ამ კრიტერიუმით. ამ ყველაფრის ფონზე Netflix-ის ხსენებაზე, Facebook-ის და ასე შემდეგ დაარწმუნებულა რომ ბოლო დღეების განმავლობაში არც შემოსავლები და არც მათი მოგებები არ არის ისეთი პოპულარული, როგორც განსაკუთრებით ახალი სერიის გამოსვლა Game of Thrones-ის, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებული ემოციები გუშინდლიდან, არა, უფრო ადრე, ბევრი ხნით ადრე, მაგრამ პირველი სერიის ყურების შემდეგ გუშინდლიდან კიდევ უფრო გამწოვდა და განსაკუთრებული იყო მათ მიმართ აგრესიას და მოლოდინს, ვინც დაასწროს ხვებს და პირველი სერია ნახა. არ ვიცი ლევან თაღიაშვილმა მოახერხა თუ არა რომელიმე ბანაკში ყოფილიყო Game of Thrones-ის ბოლო სეზონის პირველი სერიის ყურება მოასწრო თუ არა, თუმცა თქვენთვის რომ ყველაზე ძვირადღირებული სერიალების ათეული აქვს მომზადებული ამის ხმა დარწმუნებით შემიძლია და იმასაც შეგკვირდებით რომ თუ თქვენ არ გინახავთ რომელიმე სერიალ ლევანი წინასწარ არც ერთი შინაარს არ მოგიყვებათ. არა, ამას ნამდვილად არ ვიყურებთ არ ჩაიდენს ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ვინ მოხვდა ამ შენს რეიტინგში? უკვე წლები ამერიკაში უამრავი ფული და დრო იხარჯება სერიალების გადაღებაზე, სწორედ ამიტომ დავინტერესდით თუ როგორია ყველაზე ძვირადღირებული სერიალების რეიტინგი და რა ჯდება ერთი სერიის გადაღება. სიაში მე-10 ადგილი ალიანისტმა მოიპოვა, რომელიც მე-19 საუკუნის ნიუ-იორკზე და ამ პერიოდში მომხდარ მკვლელობებზეა გადაღებული. ინსაიდერის ინფორმაციით მისი ერთი ეპიზოდის გადაღება 9 მილიონი დოლარი დაჯდა. იდენტური ღირებულებისაა მე-9 ადგილზე მყოფი Sense8, რომელიც Netflix-ის საკუთრებაა და განსაკუთრებული შესაძლებლობების მქონე ადამიანებზე მოგვითხრობს. მისი ერთი ეპიზოდის გადაღებას განსაკუთრებული თანხა ასევე 9 მილიონი დოლარი დაჯდა. 9 მილიონს მცირედით აღემატება სერიალ მარკო პოლოს ერთი სერიის ბიუჯეტი, რომელმაც ჩვენს რეიტინგში მერვე ადგილი დაიკავა. სერიალი ასევე Netflix ეკუთვნის და ერთი სეზონის ღირებულება 90 მილიონ დოლარს სდება. მე-7 ადგილი ისტორიულმა სერიალმა მიისაკუთრა სახელწოდებით რომი, რომელიც HBO-ს პროდუქტია და მასშტაბური ბრძოლების თითო სერიაში კომპანია 10 მილიონ დოლარს იხდიდა. ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ სწორედ მისი ღირებულება გახდა პროექტის დახურვის მიზეზი. შემდეგი სერიალი დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა თქვენგან ძალიან უყვარს Friends-ი, ანუ მეგობრები, დღემდე ყველაზე პოპულარულ სიტკომად ითვლება, რომელიც სხვათა შორის არც რიცხვების და ფულის ნაკლებობას განიცდის.
მის ბოლო სეზონში 6 წამყვანი მსახიობიდან 6-ვე სანაზღაურება თითო სერიაში $1 მილიონი იყო. ეს თანხა არც ახლა ურიგო, თუმცა იმ პერიოდისთვის ნამდვილად ასტრონომიულ ანაზღაურებად ითვლებოდა. და აი მივედით ტოპ 5 სერიალთან. Digital Spice ინფორმაციით მეხუთე ადგილზე მყოფი The Get Down-ის ერთი სერიის გადაღება $11 მილიონი ღირდა. ალბათ არ გაგიკვირდება თუ გეტყვით, რომ Netflix-მა პირველივე სეზონის შემდეგ პროექტი დახურა. მეოთხე ადგილზე Steven Spielberg-ის და HBO-s პროექტი Band of Brothers-ი მოხვდა. მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ისტორია, რომლის გადაღებაც $12.5 მილიონი დაჯდა. ეს ყველაფერი კოსტუმებმა, ლოკაციამ და ცნობილი მსახიობების ვრცელმა სპექტრმა გამოიწვია. მესამე ადგილი სასწრაფო დახმარება, NBC-ის პროექტი, რომელიც ბევრად ძვირი დაჯდა, ვიდრე ამერიკაში თუნდაც ყველაზე ძვირადღირებულ სასწრაფო მანქანაში მოხვედრა. მისი ერთი სერიის საფასური Warner Brothers $13 მილიონი დაუჯდა. მეორე ადგილი The Crown, ასევე Netflix-ის სერიალი, რომელიც მსახიობების რაოდენობით და პროდუქციის ხარისხით გამოირჩეოდა, ამიტომ მისი ერთი სერიის საფასურიც ასევე $13 მილიონი იყო. ალბათ გაგიკვირდათ, რომ აქამდე არ მიხსენებია სამეფო კარის თამაშები, მაგრამ ვის უნდა ეკუთვნოდეს პირველი ადგილი თუ არა მას. $15 მილიონი, ეს არის ბოლო სეზონის ერთი სერიის საფასური, თუმცა თუ გავითვალისწინებთ მისი მაყურებლის რაოდენობას HBO-s მიერ მიღებულ კონტრაქტებს და ცნობადობას მსოფლიო მასშტაბით, ალბათ ეჭვით არავინ შეხედავს ამ რიცხვს და დარწმუნდება, რომ ნამდვილად ღირდა 21 საუკუნის ალბათ ერთ-ერთ საუკეთესო ნამუშევარზე ამხილა თანხის დახარჯვა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა უკვე დრო არის, რომ ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან, უმეტესად დასავლეთ საქართველოს შემავალი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან აღმოსავლეთისაკენ გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ზოგან ელჭექი. აღმოსავლეთ საქართველოში სეტყვაც შესაძლებელია, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დღის მეორე ნახევრიდან ზოგან შესაძლოა გაძლიერდეს. წვიმს თითქმის ყველგან, მაგალითად სოხუმში, სადაც 17 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ქობულეთში. ბათუმში წვიმის ფონზე 16 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი, ქუთაისში 19 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 18, ანაკლიაში 16, ოზურგეთში 17, ისევე როგორც ონში, გორში 19 გრადუსი იქნება, ცხინვალში 18, მარნეულში 22, რუსთავში 23, ახალციხეში 18 და ბორჯომში 19 გრადუსი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველგან წვიმს. ბაკურიანში იქნება 10 გრადუსი, ახალქალაქში 11 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი, სტეფანწმიდაში კი 8 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსაოდნელი. თელავში ხანმოკლე წვიმის ფონზე 21 გრადუსი იქნება ტემპერატურა და რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქშიც 21 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თბილისში ხანმოკლე წვიმა იქნება, ელჭექით იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დღის მეორე ნახევრიდან გაძლიერდება და როგორც აღნიშნე, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსია მოსაოდნელი. აი ასეთი ამინდი გველოდება დღის განმავლობაში. ახლა დროა გადავხედოთ ფრენების განრიგს. თბილისის აეროპორტში ტავჯორჯიას მიერ მოწოდებული როგორი არის ამა თუ იმ კომპანიის მიერ წინასწარ გაწერილი ჩამოფრენის განრიგი, ცოტა მოგვიანებით გაფრენის განრიგსაც გაგაცნობთ. რეკლამის შემდეგ კი პირველ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით.
დაცულ ტერიტორიებზე ენერგეტიკული პროექტების განხორციელება, წიაღისეულის მოპოვებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილებები და პოლიეთილენის პარკები, რომლის გამოყენებაც 1 აპრილიდან აიგრძელა. რამდენიმე თემაზე მინდა ჩვენ შემდეგ სტუმართან საუბარი მოვასწროთ. სტუდიაში კახა კუჭავა, პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე შემოგვიერთდა. მოგესალმებით. მადლობა იმის რომ ხარდილიდან ჩვენთან ერთად და პირველ რიგში მინდა გავიმეორო კითხვა, რომელიც რამდენიმე დღის წინ საკომიტეტო მოსმენაზე დაისვა ამ პოლიეთილენის პარკებთან დაკავშირებით. თქვენი კოლეგებისგანაც მათ შორის უნდა ველოდოთ თუ არა პოლიეთილენის პარკებთან დაკავშირებით აკრძალვის რეგულირების რედაქტირებას ან გადავადებას არაიმე ფორმების შემსუბუქებას, იმიტომ რომ ბევრი პრეტენზია იყო როგორც მომხმარებლებისაგან, რიტეილ სექტორისაგან და წარმოებლებისაგან, რომელსაც რამდენიმე შემთხვევაში აწარმოეს საქართველოსგან აქვთ, მათ შორის თანხები მიღებული იმისათვის, რომ ეს საწარმო გაეკეთებინათ. იმ ინფორმაციის ფონზე, რაც პარლამენტში თავს იყრიდა ამ დღეების განმავლობაში და საკმაოდ ხმაურიანი შეხვედრაც იყო, პოზიცია როგორი არის თქვენი? საკმაოდ ხმაურიანად დაიწყო, თუმცა შემდეგ ძალიან კონსტრუქციულად გავაგრძელეთ, როდესაც რამდენიმე დეპუტატმა დატოვა დარბაზი და უკვე მსჯელობაზე გადავედით. მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო საკითხებს შევეხებით დღეს. მე გუში მქონდა, მე ლევან კობერიძეს დავით სონღულაშვილს შეხვედრა ზუსტად ამ წარმოებლებთან, რომლებიც კომიტეტზე იყვნენ მოწვეულები და რომლებიც ითხოვენ, რომ ცოტათი გადავადდეს მამოქმედების ვადა. შეგახსენებთ, რომ ეს საკანონმდებლო ცვლილებებს არ ეხება, მთავრობის დადგენილებით იქნა ეს მიღებული, ამიტომ პარლამენტი თავის დროზე არ იყო ჩართული ამ პროცესში. პარლამენტში მსგავსი საკითხის განხილვა ყოველთვის მოიაზრებს კომიტეტზე ყველა იმ დაინტერესებული ადამიანის მოსვლას და აზრის გამოთქვას და შემდეგ ვიღებთ ხოლმე გარაცხოტლებას. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს პროცესი ჩვენ არ ქონდა გავლილი. როგორც კომიტეტზეც გაჟღერდა, იყო შეხვედრები თან საკმაო რაოდენობით, სადაც ამ საკითხზე იმშელეს და მიეცათ ეს თქო გონივრული ვადა, რომელშიც მათ უნდა სიგნალით გადაეიარაღებინათ თავიანთი საწარმოები, თუმცა აღმოჩნდა, რომ ეს მათთვის საკმარისი არ არის. რაც ყველაზე მთავარია ჩვენი გუშინდელი შეხვედრის მიზანი ის იყო, რომ მათ წარმოედგინათ ის დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზე ჩვენ მართლა შეგვიძლია ეს ვიმსჯელოთ და დავასკვნათ, რომ არ იყო ეს საკმარისი დრო იმისთვის, რომ შესაბამის ვადაში დაახლოებით 6 თვეზე ამოქმედებიდან, რომ მათი გადაიარაღება მომხდარიყო. აქ საუბარი არის ასევე ამავე დროს მომწოდებლებზე, ანუ უცხოეთიდან, როდესაც ეს შესაბამისი პროდუქცია ჩამოდის, რომლის საფუძველს უკვე ბიოდეგრედირებად და კომპოსტირებად უშვებენ, მათგანაც მიღებული წერილებია, რომ ესე მალე იცით ჩვენ ჩავერთეთ მაშინ, როდესაც ჩვენ მოგმართეს. ეს იყო მარტის ბოლოს, ამიტომ ეს არის თორე პრობლემა მთავრობის გადაწყვეტილებების, თქვათ, იგივე კონტროლის ან რაიმე ფორმით მთავრობისა და პარლამენტის ურთიერთობის, როდესაც რაღაცა ფორმით გადაწყვეტილება მიიღება და მეორეს მხრივ თუ არ გადავადება, ხომ არ დავდგებით იმ რეალობის წინაშე, რომ ეს იქნება მკვდრადშობილი დადგენილება, მკვდრადშობილი რეგულაცია, რომელიც გარემოზე ზემოქმედების ზიანის შემცირებას გულისხმობს, მაგრამ მეორეს მხრივ რაღაცა რეალობაში რთულია. ხო, ანუ არის გარკვეული ფუნქციები, რომელსაც პარლამენტი ახორციელებს იმის და მიუხედავად მთავრობასთან აქვს თუ არა თანამშრომლობა, თუმცა ყველა ეტაპზე მაინც გამოდის მათთან კონსულტაცია და მათ უწევთ ჩვენთან ერთად კომიტეტზე მსჯელობა ამ საკითხებზე, თუმცა არის საკითხები, რომელზეც მთავრობა იღებს გარაცხოტლებას, იმიტომაც არის მთავრობა აღმასრულებელი ხელისუფლება, რომ ყველაფერი ჩვენ არ ვკითხოს. ეს ის საკითხი იყო, სადაც მთავრობას აქვს სრული უფლებამოსილება მიეღო ეს გარაცხოტლება. აქვე აუცილებელია თქვა, რომ გარკვეული პერიოდის წინ დაახლოებით 1 წლის წინ იყო ინიცირებული ცვლილებები, რომლის მიხედვითაც ადმინისტრაციულ სამართალდაღობათა კოდექსში შევიდა ცვლილებები, ამიტომ ამისთვის ჩვენ ვემზადებოდით. ისე რომ ეს არ იყო მოულოდნელი იყო, ამას ნამდვილად ვერ იტყვის ვერავინ, ამისთვის მზადება მიდიოდა, ერთადერთი გაუგებრობა იყო ვადებთან დაკავშირებით და მიკრონების რაოდენობასთან ამ მთლიანად აკრძალვა როდის შევიდოდა, რომელიც 6 თვით ადრე განხორციელდა კიდეც. მე ვახსენე, რომ ჩვენ შევხვდით წარმოებლებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, თუმცა არ შეიძლება გადაწყვეტილება მივიღოთ და მე ჯერ ვერ ვიტყვი, რომ მე 100% გადაწყვეტილება მიღებული მაქვს, სანამ არ შევხვდები მთავრობის წარმომადგენლებსაც. ანუ აუცილებელია მათგანაც მოვისმინოთ არგუმენტები, სადამ დეპუტატები, რომელიც ჩამოთვალე, ჩვენ აუცილებლად გვექნება შეხვედრა ორივე სამინისტროსთან, როგორც გარემოს დაცვის სამინისტროსთან, ასევე ეკონომიკის სამინისტროსთან და მათთან შეხვედრის შემდეგ უკვე მივიღებთ კონკრეტულ რეკომენდაციებს, თუ ეს მთავრობასთან იქნება, ან შეიძლება რაღაც საკანონმდებლო ცვლილებაზეც იყოს საუბარი, ამიტომ ჯერ წინასწარ არ ვიტყოდი. მე პირადად პოზიცია მაქვს ეს კომიტეტზეც გავაჟღერე და აქაც ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კომიტეტი მსგავს ინიციატივებს ყოველთვის დაუჭერს მხარს, მე არ მინდა ეს მოხდეს დაუფიქრებლად ან დაჩქარებულად და რაც ყველაზე მთავარია ადგილობრივი წარმოება, რომლის განვითარებაზე და განსაკუთრებით მცირე და საშუალო საწარმოების უფრო მოძლიერებაზე ვართ ორიენტირებული, არ უნდა მიიღოს ესეთი გადაწყვეტილება, დროში ისე მოკლე დროში გაწერილი გადაწყვეტილება, რომ მათ ხელი შეეშალოს თავის საქმიანობა განახორციელონ. თუ საბოლოო ჯამში მივალთ იმ დასკვნამდე, რომ გადაიარაღებისთვის საჭირო არის დამატებით ვადა, რომ
რომ ეს კომპანიები არ გაჩერდნენ და თუნდაც ის რაც ახსენეთ ზოგი ბენეფიციარი არის საწარმოო საქართველოს პროექტის და ისინი ცეცხლს იხდიან ჩემი აზრით პროგონირული იქნება რომ გვერდში დაუდგეთ. ამ ხრივ გასაგებია რომ ნაწილობრივი არგუმენტები თქვენ გაიზიარეთ. კიდევ ერთი თემა იყო ეს ეხებოდა ლაბორატორიის აარსებას რომელიც რეალურად ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი იყო ამაშიც იზიარებთ იმ შენიშვნებს ესეც იქნება მთავრობასთან საუბრისას თქვენი კითხვა თქვათ მათი მხრიდან რა თქმა უნდა მე ვიცი რომ ლაბორატორიასთან დაკავშირებით ანუ ლაბორატორიის დაარსებასთან დაკავშირებით არის რაღაც დანადგარია როგორც ჩამოსატანი რომელიც უშუალოდ ამ ბიოდეგრადირებად და კომპოსტირებად პარკების მიკრონების რაოდენობაში არა მხოლოდ მიკრონების შემცველობაზეა საუბარი შეიძლება ეწეროს და ერთ-ერთი ასეთი პარკიც იყო მოტანი სადაც აწერია რომ ბიოდეგრადირებადია თუმცა აშკარად ეტყობოდა რომ არ იყო ამიტომ იდენტიფიცირება საბაჟოზე რამდენად არის თუ არ უნდა მოხდეს იქვე ხო კი შეიძლება შემდეგ იქნას ამოღებული გაგზავნილი იქნას მაგრამ გაცილებით გაამარტივებს ყველასთვის საქმეს თუ ლაბორატორია გვექნება საქართველოში განსაკუთრებით აი იმ პუნქტებზე სადაც ხდება ამის შემოტანა ან თქვა ადგილზე შემოწმება. კიდევ ერთი რამდენიმე თემას შევეხო როგორც თავში აღნიშნე კიდევ ერთი თემა იყო პარლამენტში და თქვენი პოზიცია არ დაეთანხმა მათ შორის მთავრობის ინიციატივას ეს შეეხებოდა დაცულ ტერიტორიებზე ენერგეტიკული პროექტების განხორციელებას ერთგვარი რედაქტირება ჩემი პოზიცია არა თქვენ ამ შემთხვევაში იყავით კომიტეტის თავმჯდომარე რომელმაც პირველ რიგში დააფიქსირეთ პოზიცია რედაქტირება შევიდა ერთგვარად იმ ფორმულირებაში რომელიც აქ იყო აი როგორ ისაზღვრება საზოგადოებისათვის საჭირო გარდაუვალი საჭიროების მქონე რა კრიტერიუმით შეიძლება ეს იყოს შეფასებული ვინ იქნება განსაზღვრული ჩარჩო როგორ დადგება იმიტომ რომ ბევრი კითხვა გაჩნდა მათ შორის ანუ დავთმეთ თითქოს რაღაცები მაგრამ ჯამში რა დავთმეთ მოდით მოკლე იმას მიმოხილვას გავაკეთებ რეალურად ცვლილებები რას ეხება. შემოსული არის პაკეტი, რომელიც მოიაზრებს სამ კანონ პროექტს. ორი ეს არის ახალი დაცული ლანდშაფტის შექმნის შესახებ კანონი, რომელიც ერთი არის არაგვის ტერიტორიაზე, მეორე თრუსოს ტერიტორიაზე. და მესამე უკვე ეს არის დაცული ტერიტორიების სისტემის შესახებ კანონში, ანუ მთავარ კანონში, სადაც განსაზღვრულია ძირითადი პრინციპები და ჩამოთვლილია თუნდაც ის სხვადასხვა დაცული ტერიტორიის კატეგორია, რომელიც ამ კანონით არის განსაზღვრული. დაცული ლანდშაფტი თავისი აზრით, ნაკრძალისგან, აღკვეთილისგან განსხვავებით მოიაზრებს, რომ ლანდშაფტში შეიძლება არსებობდეს სოფლებიც. აი მაგალითად თუშეთი არის მთლიანად მთელი თუშეთის ტერიტორია დაცული ლანდშაფტი, რაც ნიშნავს, რომ ის შეიძლება დაცული ტერიტორია არის და განსაკუთრებული რეგულირების ქვეშ არის და მართვის ქვეშ, თუმცა იქ სოფლები არის ადამიანები, რომელთაც თამამად მოსხონილები აქვს ტურისტებს იღებენ, ჭირდებენ და აუცილებელია გარკვეული ობიექტები აშენდეს მათ შორის სასტუმროც ხო, როდესაც რომელიმე სოფელში უნდა აშენოს მცირე სასტუმრო შეიძლება იქ კორპუსების შეიძლება არ მიცემენ საშუალებას, მაგრამ გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტები უნდა ჩატარდეს. რა თქმა უნდა, მათ შორის ელექტროენერგია, რომელიც მათ უნდა მიეწოდებოდეთ. ომალოში თუ ასულხათ და თუ არა გირჩევთ რომ ულამაზესი ადგილი აყვიდეთ, სოლარულ პანელს იყენებს მოსახლეობის დიდი ნაწილი, რაც ძალიან ბუნებრივია, რადგან იქ ფიზიკურად შეუძლებელი არის ჯერჯერობით, რომ აი ესე ვთქვათ, გადამცემი ხაზებით რომ იქ სადაც არ არის შესაძლებელი რაღაც რამდენი მილიონი გამოიყო, სადაც ამ პანელებს დაურგებენ, მაგრამ ყველა საერთოდ ვერ გაწდება. ქარის ელექტროენერგია შეიძლება, თუმცა იგივე თუშეთში წყალსაცავია, სადაც მცირე ჰესის მეშვეობით შესაძლებელია ელექტროენერგიის მიწოდება მოსახლეობისთვის. აქ ვსაუბრობთ იგივეზე, ანუ არაგვის და თრუსოს ხეობაში, არაგვის ხეობაში განსაკუთრებით არის დაახლოებით 20 სოფელი ჩამონათვალიც იყო წარმოადგენილი, რომელიც მოიქცა ამ დაცულ ლანდშაფტში. ანუ ჩვენ შევქმნით დაცული ლანდშაფტი და ეს სოფლები მოვაქციეთ შიგნით, რაც ბუნებრივია, მაგრამ ამ ადამიანებს და ამ 20 სოფლიდან არციც არ მეწოდება დღეს ელექტროენერგია. აუცილებელია რომ ისინი უზრუნველყო ჩვენ ელექტროენერგიით. ამიტომ თუ დაიგეგმება რამე მშენებლობა, ეს აუცილებელია მათი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისთვის იყოს. ანუ ჩვენ ეს რამდენიმე კრიტერიუმი დავაყენეთ, რომელსაც კომიტეტს როდესაც მოვა ჩვენთან განვიხილავთ, ესე იგი არ უნდა იყოს კომერციული მიზნებისთვის, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს მასშტაბური და ეს სიტყვა, რომელმაც ძალიან დიდი გაუგებრობა წარმოშვა თავიდანვე, რადგან განმარტებით ბარათში ეწერა სიტყვა მასშტაბური. რასაც, რა თქმა უნდა, კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით, იმიტომ რომ უკვე დაცული ტერიტორიების სისტემის კანონის ეკომერციული ინტერესის აღშედების შემთხვევაში წარმოგიდგენთ, რომ მთავრობა იქნება ამ სოფლების ელექტრომომარაგებისათვის საჭირო ჰესების განმახორციელებელი, აი რანაირად შეიძლება არ იყოს რაღაცა პროექტი კომერციულ ინტერესზე. ანუ private public partnership-ი კომერციულზე რომ საუბრობ, მე არ გულისხმობ რომ იყიდებოდეს. ანუ შეიქმნას თქვა თუ არის
დაახლოებით 2 მეგავატი სიტყვაზე ვამბობ მოთხოვნილება რომ მოსახლეობა დაკმაყოფილდეს და იქ იშენდება 10 მეგავატიანი რომ ექსპორტზეც მოხდეს ამის გატანა, ანუ გაყიდვა. აი ამ კუთხით გულისხმობთ, რა თქმა უნდა, მსგავსი პროექტებში კერძო სექტორის ჩართულობაა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ისე შეიძლება დაიგეგმოს პროექტი, რომ მოსახლეობის მოთხოვნილება დაკმაყოფილდეს პირველ რიგში და ამ კუთხით ვათვის არის მათი საინტერესო. იმ რეალობაში როცა თქვენ სამობთ, რომ თუ კი ტურისტები ჩავლენ და რეალურად გვინდა რომ ტურიზმი იყოს, მესმის თქვენ გარემოს და ბუნების დაცვის და სხვა მიმართულებით, მაგრამ თუ კი ვამბობთ, რომ აი ტურიზმი თუ განვითარდება, ამ ადამიანებს შემოსავალი უნდა გაუშვდეს, მათ შორის ეს სოფლები წინ წავიდნენ. ელექტროენერგიის მოთხოვნილებაც ხო შესაბამისად გაიზრდება და როგორ ვადგენს უყარს რომ აი 2 მეგავატი ჭირდება დღეს აქ 24 ოჯახი რო ცხოვრობს, მაგრამ ზეგ რომ მათ 50 თქვათ ტურისტი ეყოლებათ თვეში ან დღეში ან კვირაში, მათი მოთხოვნილებაც იგივე იქნება. ანუ რის მიხედვით შეიძლება რომ ეს იყოს გაწერილი და არ იყოს სავაჭრო შემდეგ ნებისმიერი ხელისუფლების წარმომადგენელთა. დაცული ტერიტორიები არის ერთ-ერთი მთავარი ტურისტული მიზიდულობის ცენტრი საქართველოში, საკმაოდ მზარდია ტურისტების რაოდენობა დაცულ ტერიტორიებზე, ამიტომ როდესაც გავსი საკითხების გადაწყვეტა იქნება, ეს კომპონენტი აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული. დაცულ ლანდშაფტს იმიტომ ქმნით, რომ ის ტურიზმისთვის განსაკუთრებით საინტერესო არის. იქ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაი ზუსტად იმ სილამაზის სანახავად, რასაც ქვია რუსოს ხეობა, არაგვის ხეობა, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს კომპონენტი გათვალისწინებული იქნას. ჩვენ ჯერ და მე არცა ეს ჩემი არც უფლება, არც ვალდებულება დავადგინო რაღაც კონკრეტული ზღვარი თუ რა მასშტაბის პროექტი უნდა გაკეთდეს. ამისთვის არსებობს აღმოსავლელი ხელისუფლება, ეკონომიკის სამინისტრო, გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად შეთანხმდებიან, ექსპერტები ჩაერთვებიან. დარწმუნებული ვარ, ეს იმხელა ინტერესისაგან იქნება, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ჩაერთვებიან ამაში და საბოლოო ჯამში მიღწეული იქნება ის ციფრი თუ რაღაც ზღვარი, რომელიც მთლიანად ამოთხოვნილებების დაკმაყოფილების საშუალებას მისცემს. თანამედროვე ტექნოლოგია დღეს საკმაოდ განვითარებულია იმისთვის, რომ მსგავსი ლავირების საშუალება მიგვეცეს. ჩვენ არ ვსაუბრობთ რაღაც დიდი მასშტაბური ჰესის მშენებლობაზე, ამიტომ და ეს მარტო ჰესს მოუკავშირებს, შეიძლება იყოს კიდევ ერთხელ სოლარული პანელები, ქარის ენერგიაც და თუ საჭირო არის უკვე თვითონ გადამცემი ხაზებით შეყვანა ელექტროენერგიისაც, ამიტომ ესეც იგრძალება წესით ლანდშაფტში, გადამცემი ხაზები თავისი ეს დანადგარებით, რომლითაც ხდება ელექტროენერგიის მიწოდება, წესით ამის მშენებლობაც იგრძალება დაცულ ტერიტორიაზე. ჩვენ თუ ამ კუთხით უყურებთ, ჩემთვის ძალიან მარტივი ამაზე პასუხი, მაშინ არ უნდა ვიფიქროთ დაცული ლანდშაფტების შექმნაზე. თუ ქმნით დაცულ ლანდშაფტს გამონაკლისი, რომ მოდი რა ამერცე დაუშვათ, ეს არ გამოვა. კანონში ცვლილება, რასაც ვეწინააღმდეგებით არის ის, რომ ეს სისტემის შესახებ კანონში ცვლილებას მოიაზრებს, ანუ მთავარ კანონში და არ გულისხმობს მხოლოდ ლანდშაფტს, არამედ მთლიანად ყველა დაცულ ტერიტორიას შეიძლება ეხებოდეს. ჩვენ ამ გამონაკლისზე დავთანხმდებით მხოლოდ დაცულ ლანდშაფტში თუ იქნება და აი იმ კრიტერიუმებით, რომელიც ჩამოვთვალე. თქვენ შეთავაზებას თანხმდება მთავრობა, ვინც ინიციატორი ამ ყველაფერზე მოვისმინე და ვიცი რომ ისინი სადარიან შევლობისთვის და მივახცევთ საბოლოო შეთანხმებას. წარმატებას გისურვებთ. და კიდევ ერთი თემა, ვიდრე დაგემშვიდობებით. Forbes კვირას ეთერში ეკონომიკის მინისტრმა ისაუბრა წიაღის ელთან დაკავშირებით და მინდა რომ წავიკითხო მისი კომენტარი. საინტერესოა ოქროს სპილენძის მარაგები წიაღის სექტორში საკმაოდ დიდი ნაბიჯები გადავდგეთ ლიცენზირების გამარტივების თვალსაზრისით. ინფორმაცია წიაღის შესახებ რა რესურსები გვაქვს, არის თავისუფალ წვდომაში, ელექტრონულ ფორმატში, ადრე ასე არ იყო მიდის მუშაობა მსოფლიო ბანკთანაც, რომ გავამარტივოთ პროცედურები და კიდევ უფრო მოვიზიდოთ ინვესტორები. რა ხდება ამ ნაწილში? რას გულისხმობს ეკონომიკის მინისტრი? კიდევ უფრო ცვლად მინდა რომ გავარკვიო, ვიდრე მასთან გვექნება ჩაკითხვის შესაძლებლობა. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ და რამდენად არის პარლამენტი ამ ნაწილში ჩართული და საჭიროებს თუ არა საკანონმდებლო მხარდაჭერას? ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს, სადაც EBRD არის ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელი მთლიან ამ პროცესის, Adam Smith International კომპანია, რომელიც ჩართულია და კონსულტაციას გვიწევს ჩვენ მთლიანად ამ რეფორმის ჩატარებაში. ძალიან მოცულობითი სამუშაო უკვე ჩატარდა და წელს ძალიან მალე სხვათა შორის დაიწყება უშუალოდ კანონმდებლობაზე მუშაობა, რადგან მანამდე პრინციპებზე და ძირითად სტრატეგიაზე მუშაობდით. დიახ, ეს პორტალი უკვე არსებობს, სადაც ძალიან მარტივია ვიპოვოთ თუ რომელი რეგიონის მიხედვით რომელსაც პატრონი მოპოვებელი. არა მარტო თავისუფალი, ასევე ჩვეულებრივი უკვე ლიცენზირებული თუ რამე ტერიტორია არის, ან თქვა ოქროს საბადოებს რომ მიუთითებ ან სპილენძის საბადოებს, იქ მარტივად შეგვიძლია ვიპოვოთ თუ რა არის. აქ თავარი ერთი რაშიც უბრალოდ არ დავეთანხმები არის რომ გამარტივდა ლიცენზიის მიღება. ეხლა ის რომ 500 ლარი იყო ჰექტარზე და ჩამოვიდა 50 ლარზე, შეიძლება შემცირდა და უფრო მარტივია უკვე ამ თანხის გადახდა, მაგრამ მთლიანად ეს პრინციპი არის ჩემთვის მიუღებელი. უნდა გადავიდეთ უკვე იმ საერთაშორისო პრინციპზე, რომელსაც სხვათა შორის ამ კანონმდებლობითაც გავითვალისწინებთ, სადაც
ეგრეთ წოდებული first come first serve პრინციპით იქნება, ანუ ის ვისაც აქვს იმის საშუალება აკმაყოფილებს ყველა კრიტერიუმს და მოთხოვნებს, რომ მან შეძლოს სამსაბადოს დროში დამუშავება იმ საუკეთესო სტანდარტების მიხედვით, რომელსაც თუნდაც ჯერ კი ითვალისწინებს, რომელსაც ჩვენ ავსტრალიური სტანდარტი, რომელსაც ჩვენ ვაღიარებთ ამ ქვეყანაში, მათ მიეცეთ უფრო გამარტივებული ფორმით ლიცენზია, ხოლო შემდეგ უკვე ძალიან ძლიერი კონტროლი მოხდეს თუ რამდენად ისინი სწორად ახორციელებენ პირველ რიგში გეოლოგიურ სამუშაოებს და შემდეგ უკვე საბადოს განვითარებას და დამუშავების პროგრამა როგორაა შედგენილი. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ აქ ერთი კანონი არაფერს არ უშველის. აქ საუბარი არის მთლიანად სექტორის საქმიანობის თვისობრივ ცვლილებაზე, რადგან ჩვენ სამწუხაროდ ყველა კომპანია თითქმის არის შემორჩენილი საბჭოთა კავშირის დროინდელ მეთოდებზე. ის კრიტერიუმები, რომთაც გარემოზე ზიანის თქვათ ხარჯები ითვლებოდა, იყო ძალიან ძველი და არის ხშირ შემთხვევაში და ბევრი მიმართულებით ძალიან ძველი. ხო, აი ესეც მინდოდა მეკითხა, იმიტომ რომ რამდენიმე დღეს მოქმედი წიაღისეულის მომპოვებელი კომპანია, რომელიც ამა თუ იმ წიაღს მოიპოვებს, დადგა პრობლემის წინაშე, როდესაც რაღაცა კოლოსალურ თანხებამდე ავიდნენ, ან უბრალოდ თვითონ ვერ ითვლიდნენ, რა თქვათ თანხები შეიძლებოდა სახელმწიფო სასარგებლოდ, მათთვის ჯარიმის სახით გადახდილი ყოფილიყო. აი ამ ნაწილში ვიცი რომ აქტიური იყო პარლამენტი ზოგიერთ შემთხვევაში. დღეს რა ეტაპია? პოზიცია ყოველთვის საკმაოდ ისეთი გამოკვეთილი იყო ამ მიმართულებით. სამწუხაროდ კომპანიებს არ მოეთხოვებოდათ ამ ნორმების დაცვა 2005-6 წლებში განხორციელებული მასიური მასშტაბური ცვლილებები კანონმდებლობაში მთლიანად ფაქტურად გააუქმა ყველანაირი მოთხოვნა გარემოს დაცვის მიმართულებით, თუმცა ამ ჩვენ ხელისუფლებასაც დააგვიანდა იმ ნაბიჯების გადადგმა, რომ მაქსიმალურად მალე დაგვეყენებია საკითხი, რომ გარემოს დაცვითი მიმართულებები არის პრიორიტეტი, როდესაც ბუნებრივი რესურსების მოპოვებაზე ვსაუბრობთ, თუმცა ჩვენ უკვე საკმაოდ კარგი მაგალითი გვაქვს იგივე ბოლნისის რაიონში, სადაც თუ არ ვცდები უკვე 10 მილიონზე მეტია დახარჯული და კოლოსალური სამუშაო განხორციელებული. ჩვენ სტუდიაში იყვნენ ის მარასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რომლებიც აღნიშნავენ. ეს არის ზუსტად იმის მუშაობის შედეგი, რომელშიც პარლამენტი ჩაერთო მთავრობასთან ერთად და ჩვენს ვაიძულეთ, რომ ის ნაბიჯები გადაედგათ, რომლითაც დარწმუნებული ყველა კმაყოფილი, ანუ ყველა კმაყოფილი დარჩა ბოლოს ის არასამთავრობო სექტორიც, კერძო კომპანიაც და ხელმოსახლეობაც და ხელისუფლებაც. ამიტომ ეს ერთი შემთხვევა არ უნდა იყოს, უნდა გახდეს სტანდარტი. დღეს ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე სხვა კომპანია ამ მოთხოვნებს არ მოხდეს. როდის იქნება უკვე გაწერილი საკანონმდებლო დონეზე მთავრობის დადგენილებებით და ასე შემდეგ, როცა კომპანია შეეძრება? გვექნება ეს. წლის ბოლომდე იქნება? წლის ბოლომდე იქნება, ეს არის გეგმა, რომელსაც ჩვენ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, გულისხმობ ადამ სმითს და EBRD-სთან ერთად გვაქვს დაგეგმილი, რომ კანონმდებლობა უკვე მზად იქნება წლის ბოლომდე და საკმაოდ კარგი ვადა იქნება იმ რეალობიდან გამომდინარე, თუ რამდენად მასშტაბური არის მთლიანად ამ სექტორის ცვლილება. აქ კიდევ ერთხელ არ გულისხმობ მარტო კანონს, ახსოვების ნაწილში კარგად გავთვლა თუ რა ეტაპებს მოვიცავთ და რა პერიოდულობით შევიტანთ ამ ცვლილებებს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე ხა მარაგების კომისიის გარეშე, რომელიც ჩემი აზრით ძალიან მოძველებული არის და ანუ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს თუ რა სტანდარტებით ახორციელებს ის თავის მუშაობას. მე თავის დროზე მქონია მათთან შეხება და ანგარიში სულ სხვა სტანდარტით ამოწმებენ, ვიდრე ეს უნდა ხდებოდეს. ანუ იგივე მარაგების კომისიის მუშაობის პრინციპია შესაძლებელი, მათი რაოდენობა თუ შემადგენლობა, ანუ ძალიან ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი იმისთვის, რომ მართლაც ერთ-ერთი ესეთი სექტორი, რომელმაც შეიძლება არა ძალიან დიდ როლს თამაშობს და უფრო დიდი როლი შეუძლია ითამაშოს ქართულ ეკონომიკაში, უნდა დადგეს ფეხზე. და ძალიან ბევრი თემა არსებობს იმისათვის, რომ კიდევ არაერთხელ გიხილოთ საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. კახაკუჭავა პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე იყო, საქმიანი დილის პირველი სტუმარი. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. მამუკა ბახტაძის განცხადებით დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ პორტ კონსტანცასთან ურთიერთობას, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ საქართველოში შენდება ღრმაწყლოვანი პორტი. ეს განცხადება მან ვიზიტისას გააკეთა. ფაროსანა შეწამვისას კი საქართველოში უსაფრთხოების ნორმების დაცვას მონიტორინგის ჯგუფები დააკვირდებიან. აგარის შაქრის ქარხანა კონსერვაციის რეჟიმშია. ირაკლი ლექმნიაძის ანგარიშის მთავარ გზავნილებს მოკლედ მიმოვიხილავთ ბიზნეს სიახლეებში. პოლიტიკური დიალოგი საქართველოსა და რუმინეთს შორის დღეს უმაღლეს დონეზეა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეკონომიკური თანამშრომლობა კიდევ უფრო გავაღრმავოთ. ამასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრმა რუმინეთის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, საქართველოს მზად არის ჰქონდეს ამბიციური დღის წესრიგი ორმხრივი ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებისათვის შავი ზღვის რეგიონში არსებული ჯერ კიდევ აუთვისებელი პოტენციალის ბოლომდე ასათვისებლად. მისი თქმით, საქართველოს პორტებსა და პორტ კონსტანცას შორის
შორის ურთიერთობას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. გვაქვს ინოვაციური პროექტები ენერგეტიკაში, რომლებიც მოემსახურება ევროკავშირისა და ევროპული ოჯახის ენერგოუსაფრთხოების კიდევ უფრო გამტკიცებას და საქართველოს როლის გაძლიერებას ამ მიმართულებით ამბობს პრემიერ-მინისტრი რუმინელ კოლეგასთან ერთობლივი განცხადებებისას. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ საქართველოს სურვილია რუმინეთთან ორმხრივ ურთიერთობას სტრატეგიული ხარისხი ჰქონდეს. ანაკლის სპორტის პროექტთან დაკავშირებით საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან შეხვედრის თარიღი ზუსტდება. ის უკვე ვიცე-პრემიერმა თქვა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა გუშინ მედიასთან საუბრისას კითხვაზე საპასუხოდ როდის მიიღებენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები მათ მიერ დაყენებულ საკითხზე პასუხებს. მინისტრის თქმით, ამაზე ცალსახაპასუხი არ არსებობს და ის ასევე აღნიშნავს, რომ არ უნდა იყოს მოლოდინი, რომ ამ ერთ შეხვედრაზე გახდება ყველაფერი ცნობილი. ამაზე ასეთ ცალსახაპასუხი არ არსებობს და ჩვენ ვერ გვექნება პასუხი მოლაპარაკების პროცესის გარეშე. და სწორედ ამაზე არის მიმართული ის ჩვენი მოლაპარაკება, პრაქტიკულად მოლაპარაკების პროცესი. ჩვენ ახლა ველოდებით ანაკლის განვითარების კონსორციუმისგან და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან მათთვის მისაღებ თარიღს. აპრილში ვარ შეთანხმებული შეხვედრაზე, თუმცა ახლა თარიღი დრო ზუსტდება, უბრალოდ უშუალოდ შეხვედრის თარიღი. მხოლოდ აი ასეთი მოლაპარაკების შეხვედრების შედეგად იქნება შესაძლებელი იმის გარკვევა თუ რა პოზიციების მიღება იქნება ჩვენთვის შესაძლებელი, რა პოზიციების შესაძლოა ჩვენ შევძლოთ ახსნა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისთვის ჩვენი არგუმენტაციის და მოლაპარაკება ის პროცესი, რომლის დროსაც ხდება პოზიციების დაახლოება, შეჯერება და უკვე ამის შემდგომში და იმასაც გეტყვით, რომ ეს არ არის ბოლო შეხვედრა, არ უნდა ველოდოთ ასევე იმას, რომ აი ამ შეხვედრის შედეგად იქნება ყველაფერი ცხადი. ეს არის პროცესი, რომელსაც შესაბამისი დრო და მუშაობა სჭირდება. სადაზღვევო სექტორი სადაზღვევო კომპანიების ფარმაცევტული და სამედიცინო საქმიანობის შეზღუდვას ითხოვს. საკითხი ინდუსტრიის წარმომადგენლებმა დაზღვევის ზედამხედველობის ახალ უფროსთან დავით ონოფრიშვილთან შეხვედრაზე გუშინ დააყენეს. მოხდეს ინიცირება, რომ სადაზღვევო კომპანიებს აღარ ფლობდნენ აფთიაქებს და კლინიკებს, რადგან პირდაპირ არათანაბარ პირობებში აყენებს მომხმარებელს, იმ მომხმარებელს განსაკუთრებით, რომელიც ისეთი სადაზღვევო კომპანიების სერვისებით სარგებლობს, რომელსაც არ გააჩნია ასეთი სივრცე. შემიძლია ხმამაღლა ვთქვა, რომ ერთ-ერთი მსხვილი ბანკის მიერ თითქმის დაფუძნებული სადაზღვევო კომპანია არ გაეშვა და აყვანილი თანამშრომლებიც კი გაუშვეს სამსახურიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა აღიქვავს და ასე ვთქვათ ხდება, რომ ასეთ კონკურენციაში ჯობია ძალიან მსოფლიოში აპრობირებული საბანკო და სადაზღვევო ინდუსტრიების თანამშრომლობით მოხდეს, ვთქვათ, იგივე სადაზღვევო პროდუქტების მიწოდება მომხმარებლისთვის. ნამდვილად დასაფასებელია, რომ ეს პროცესი დაიწყო და რაღაც ჯგუფი ამას მიხვდა, თუმცა ჩვენ გვინდა, რომ კანონში გავასწოროთ ეს და ეს არ იყოს კეთილნებაზე დაფუძნებული. და ჩვენ დღეს უკვე მოვამზადეთ კონკრეტული ჩვენი რეკომენდაციები და საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც გვინდა, რომ გავაცნოთ ჩვენ ზედამხედველობის უფროს, ბიზნეს ომბუდსმენს და აი ამ დღევანდელი შეხვედრის სწორედ მიზანი არის, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევჯერდეთ იმ პოზიციებზე, რომელიც დღეს დარგს ესე ჭირდება და ის განსახორციელებული საკანონმდებლო ინიციატივები მისთვის ვიყოთ ყველა მომზადებულები. ეს არის საკითხი, რომელიც ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად შესათანხმებელია ინდუსტრიასა და სახელმწიფოს შორის. არსებობს გარკვეული, ასე ვთქვათ, წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ვთქვათ ზედამხედველი უნდა იყოს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი, ასე ვთქვათ, არსებობს მოსაზრება იმაზე, რომ დაზღვევის ბიზნესიდან ის არ უნდა ფინანსდებოდეს, თუმცა მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, შეიძლება მეორე არგუმენტიც დაუპირისპიროთ ამას, რომ სწორი და ადეკვატური გადაწყვეტილებისათვის ეს არ შეიძლება ჩაითვალოს მნიშვნელოვან ხელშემშლელ ფაქტორად. ეს არის საკითხი, რომელიც სამსჯელოა. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო მართვის ცენტრმა კი სამეგრელო ზემოსვანეთსა და იმერეთში ჯანდაცვისა და პირველადი ჯანდაცვის წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრები დაიწყო და ცენტრის ხელმძღვანელი მავნებელთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგიას წარადგენს. მიმდინარე ღონისძიებებზე იყო პირველ შეხვედრაზე საუბარი ჯანმრთელობის დაცვის და გარემოს დაცვის სპეციალისტებისგან დაკომპლექტებული მონიტორინგის ჯგუფის წევრების მონაწილეობით. მსჯელობა შედგა უსაფრთხოების იმ ნორმებზე, რომელთა დაცვაც აუცილებელია მავნებლის საწინააღმდეგო ღონისძიებების გატარების პერიოდში. ჯგუფები ინტენსიურ მონიტორინგს ახორციელებენ, სწავლობენ მავნებლის საწინააღმდეგო წამლების შედეგებს და მის გავლენას გარემოსა და ადამიანის ჯანმრთელობაზე.
საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის ინფორმაციით კი აგარის შაქრის ქარხანა კონსერვაციის რეჟიმშია გადასული. BMG-სთან კითხვაზე საპასუხოდ ირაკლი ლექვინიაძე ამბობს, რომ გასულ წელს აგარის ქარხანა რამდენიმე თვიანი გაჩერების შემდეგ კონკრეტული პირობებით ამუშავდა. კომპანია დამოკიდებული იყო შაქრის საერთაშორისო ფასებზე, რათა მის მუშაობას ჰქონოდა ეკონომიკური ეფექტი, თუმცა საერთაშორისო ფასები შაქარზე არ შესრულა, რის გამოც ქარხანა ახლა უკვე კონსერვაციის რეჟიმშია. თუ საერთაშორისო ბაზარზე შეიცვლებოდა გარკვეულწილად კონიუნქტურა შაქრის ფასებთან დაკავშირებით, კომპანია შეძლებდა უფრო მეტი რენტაბელობით აღნიშნული წარმოების პროცესის გაგრძელებას. თუმცა ეს ამ ეტაპზე არ მოხდა. რეალურად საერთაშორისო ბაზარზე ფასები იგივეა, რაც გასულ წელთან მიმართებაში, რომელიც არ აძლევს კომპანიას იყოს ეკონომიკურად ეფექტიანი, ამიტომ აღნიშნული საკითხი იქნა შეთანხმებული დასაქმებულებთან და ამ ეტაპზე ჩემთვის როგორც არის ცნობილი, ქარხანა არის კონსერვაციის რეჟიმში. როგორც ირაკლი ლექვინიაძე ამბობს, ყველაზე ხშირად ბიზნეს პრეტენზია ფინანსთა სამინისტროსა და მასში შემავალ უწყებებთან აქვთ. ბიზნეს ომბუდსმენთან მიმართვიანობის 51% სწორედ ამ უწყებაზე მოდის. შემდეგი ეკონომიკის სამინისტრო და მასში შემავალი უწყებებია 11%-ით. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო მოჰყვება მათ სიაში და ასე შემდეგ. ამ სტატისტიკის ნახვა შეგიძლიათ ახლა თქვენ ეკრანზეც, რაც შეეხება კონკრეტულ кейსებს, ბიზნეს ომბუდსმენის ინფორმაციით ფიქსირდება მიწის მესაკუთრეების უფლებების შეზღუდვის შემთხვევებით თბილისის ახალი გენერალური გეგმით განსაზღვრული ზონირების ფარგლებში. საუბარია ისეთ ფაქტებზე, როდესაც მიწის მესაკუთრეებს გენერალური გეგმის დამტკიცებამდე დაგეგმილი ჰქონდათ მშენებლობა, თუმცა ახალი გეგმის დამტკიცების შემდეგ მათ ამის უფლება აღარ მიეცათ. ბიზნეს ომბუდსმენი ამბობს, რომ არსებობს ასეთი 10 ბიზნეს შემთხვევა, რომელმაც გეგმის დამტკიცების შემდეგ ბიზნეს ომბუდსმენს მიმართა. სხვათა შორის ეს პრობლემა რამდენიმე კვირის წინ მერიამაც დასვა დღის წესრიგში და მათ თქვეს, რომ მსგავს შემთხვევაზე მუნიციპალიტეტი ინდივიდუალურად იმუშავებს. მათ ჰქონდათ საინვესტიციო გამოსაყენებელი გარკვეული ობიექტები, დღეს ახალი ზონირების მიხედვით პრაქტიკულად ეს შეუძლებელია, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კომპანიების მონაცემთა ბაზა არსებობდეს. ჩვენ ამას ბუნებრივია გადავაგზავნით შესაბამის მუნიციპალიტეტში, რადგანაც ბიზნეს უფლებების ნაწილი კიდევ უფრო მეტად იქნას გათვალისწინებული, კერძოდ ან შესაძლებლობების ფარგლებში თუ იქნება შესაძლებელი მოხდეს კორექტირება, ან გარკვეულწილად დაკომპენსირდეს მათი მოთხოვნები. ბიზნეს ომბუდსმენი აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანია თამბაქოს იმპორტიორი და რეალიზატორი კომპანიების საქმიანობაზე თამბაქოს კონტროლის შესახებ მიღებული ახალი რეგულაციების გავლენა, რადგან კომპანიების შეფასებით მათი ბიზნეს აქტივობა და რეალიზაციის მაჩვენებელი 30-40%-ით არის შემცირებული. რეგულაციების შედეგად მათი რეალიზაციის მაჩვენებელი არის შემცირებული, რომელიც ძირითადად არის გადანაცვლებული დაჭრილი თამბაქოს მიმართულებით, სადაც დღეს არსებობს გარკვეული ნაწილი, გარკვეული სეგმენტი, რომელიც აქციზის დაბეგვრის გარეშე შესაძლებელია თამბაქოს ნაწარმის რეალიზაცია. ამიტომ მათი მოთხოვნა უკავშირდება ძირითადად იმას, რომ არსებული მკაცრი რეგულაციების გავლენა იქნას შეფასებული და შესაძლებლობების ფარგლებში ყველა ის ალტერნატივა იქნას მათი მოთხოვნების შესაბამისად კორექტირება. ამასობაში ფინანსთა მინისტრის შეხვედრები შეერთებულ შტატებში გრძელდება. ივანე მაჭავარიანი საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ჯგუფის ყოველწლიურ საგაზაფხულო შეხვედრების ფარგლებში საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორის მოადგილეს შეხვდა. მხარეებს შორის საუბრის თემა საქართველოსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდს შორის მიმდინარე და მომავალი თანამშრომლობა ფონდის პროგრამის მიმდინარეობა იყო. შეხვედრაზე ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის საკითხებზე წელს და საშუალოვადიან პერიოდში მიმოიხილეს სტრუქტურული რეფორმის დინამიკაც და შედგა მსჯელობა, როგორც ფინანსთა სამინისტრო აღნიშნავს, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორის მხრიდან იყო ასევე გამოთქმული მოსაზრება, რომ სავალუტო ფონდი დადებითად აფასებს შესრულებულ პროგრამას და ფონდი როგორც ყოველთვის გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას. საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობის ელჩის კარლ ჰარცელის განცხადებით კი საქართველო როგორც ბრენდი ევროკავშირში უფრო და უფრო იმკვიდრებს თავს და ამასთან დაკავშირებით მან BMG-ს საქართველოს მთავრობის იმ ინიციატივების შეფასებისას უთხრა, რომლის თანახმადაც ქვეყანაში მეტი ახალი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის მიზნით საელჩოებთან კოორდინაციაში ეკონომიკური დესპანების ინსტიტუტი შეიქმნება. ჰარცელის განმარტებით კომერციული ატაშეების დანიშვნისათვის სწორი დროა შერჩეული, რადგან საქართველო როგორც ბრენდი ევროკავშირში უფრო და უფრო იმკვიდრებს თავს და საერთაშორისო საზოგადოებაც უფრო მეტად ინტერესდება საქართველოთი.
ტაქსების რეგულირებასთან დაკავშირებული პროტესტის და გამოსვლების მიუხედავად კი დედაქალაქის მთავრობა გადაწყვეტილების შეცვლას არ აპირებს. ამის შესახებ პოზიცია კახაკალაძემ გუშინ კიდევ ერთხელ დაადასტურა. მისი თქმით, რეფორმა, რომელიც მერიამ დაიწყო, არის მნიშვნელოვანი და ის პირდაპირ უკავშირდება ქალაქში ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ჩვენ შეხვედრა ვქონდა და მე კიდევ ვაპირებ შეხვედრას. შეხვედრის და კომუნიკაციის პრობლემა ნამდვილად არ არის. ჩვენ გვექნება ეს შეხვედრა, მოვისმენთ კიდევ ერთხელ, თუმცა ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ რეფორმა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, ეს არის მნიშვნელოვანი. აი, ეხლა შეკითხვა იყო ზუსტად არსებულ ეკოლოგიურ მდგომარეობაზე, ახალგაზრდები აპროტესტებენ ამას. მეც ვეთანხმები ამ პროტესტს, გულწრფელად გეტყვი, იმიტომ რომ მეც 4 შვილის მამა ვარ, ამ ქალაქში ვცხოვრობ ჩემი ოჯახით, როგორც თქვენ თითოეული თქვენგანი და არავის არ სიამოვნებს ის არსებული მდგომარეობა ეკოლოგიური თვალსაზრისით, რომელიც დღეს ქალაქშია და ზუსტად ავტომობილებს აქვს ძალიან დიდი როლი ჰაერის დაბინძურებაში და არსებულ ეკოლოგიურ მდგომარეობაში. შესაბამისად, ჩვენ ეტაპობრივად უნდა მოვაგვაროთ ყველაფერი. მე უფრო მეტი სიმკაცრით არის მიდგომები საჭირო, თუმცა ჩვენ გამოვდივართ არსებული სოციალური მდგომარეობიდან, გვესმის ამ ადამიანების, ვინც მართლა 24 საათის განმავლობაში ზიანს აჭესთან და მუშაობენ იმისთვის, რომ თავიანთ ოჯახებში რაღაც ლუკმაპურის ფული შეიტანონ. ბავშვთა ქალაქ ბზიურის რეაბილიტაციის პროექტი მიმდინარეობს. პროექტი 13 ივნისის წყალდიდობის შედეგად დაზიანებული ჭაბუამი რეჯიბის გზატკეცილის მიმდებარედ არსებული ტერიტორიისა და ბავშვთა ქალაქის სრულ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. პარკის ტერიტორიაზე სკეიტბორდის, საბავშვო გასართობი და მცირე ზომის საფეხბურთო მოედნები, ასევე ველობილიკები და დასასვენებელი პავილიონები უნდა მოეწყოს. ბზიურის ყოფილი საბაგირო სადგურის შენობაში კი მინი მედიათეკა და თანამედროვე გალერეის მინიმალისტური საგამოფენო დარბაზი უნდა განთავსდეს. სარეაბილიტაციო სამუშაოები ბავშვთა ქალაქში ტერიტორიის გეოლოგიურ და ჰიდროლოგიურ კვლევას, დენდროლოგიური და სარწყავი სისტემების მოწყობას ითვალისწინებს. პარკის სხვადასხვა ტიპის სპორტულ, კულტურულ და რეკრეაციულ სივრცეებად დაიყოფა. სარეაბილიტაციო სამუშაოები კი ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება და მისი დასრულების დრო 2020 წელია განსაზღვრული. მაშინ, როდესაც სტიქია მოხდა 13 ივნისს, სერიოზული პრობლემები შეუქმნა ამ პარკს, სერიოზულად დაზიანდა და გრანტი მივიღეთ ჩვენ და ამ სამუშაოებს ახორციელებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ მთლიანად იქნება მოწესრიგებული, განახლებული პარკი, იქნება ახალი საბავშვო სივრცეები შეიქმნება, ხელოვნური ტბა კეთდება, სასეირნო ველობილიკები კეთდება, სავარჯიშო სივრცეები მოეწყობა, ასევე სკეით პარკი კეთდება. ხდება განახლება მთელი იმ ინფრასტრუქტურის, რომელიც ჩვენთვის ძვირფასია და ის იერსახე, რაც ჩვენ მზიურში გვახსოვს, რა თქმა უნდა, ისიც იქნება შენარჩუნებული, მაგრამ ბევრად გაუმჯობესებული იმ ლანდშაფტური დიზაინის შედეგად და იმ სხვადასხვა მოსახერხებელი და დასვენებისთვის ძალიან სასიამოვნო სივრცეები. აღნიშნული პროექტი ფინანსდება ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ. ეს ხელშეკრულება დაკავშირებული გახლავთ 13 ივნისის ტრაგედიასთან და ეს გახლავთ დამასრულებელი ფაზა. დაახლოებით თუ მთლიან მოცულობაზე ვისაუბრეთ, დაახლოებით 50 მილიონამდე ლარი დაიხარჯა მთლიანად სტიქიის შედეგების აღმოსაფხრელად, ხოლო კონკრეტულად ბზიურის პარკის რეაბილიტაციაზე 7.800.000 ლარი დაიხარჯება. კიკვიძის ბაღის რეაბილიტაციაზე კი 4.722.217 ლარი უნდა დაიხარჯოს. თბილისის მერიის ინფორმაციით, პარკის ტერიტორიაზე, რომლის ფართობით 71.313 კვადრატული მეტრია, საბავშვო და სპორტული მოედნები, სამაგიდო თამაშების და შინაური ცხოველების სასეირნო არეალები, ღია საგამოფენო სივრცე და ამფითეატრი, ასევე ეგრეთ წოდებული მშრალი ტიპის შადრევანი მოეწყობა. პარკში არსებული მედიათეკის მიმდებარედ დაგეგმილი არის კაფე აუდიტორიუმის განთავსება, რომელსაც ღია ტერასა ექნება, ხოლო პარკის ირგვლივ ველო და სარბენი ბილიკები გაკეთდება. საქართველოს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისგან თბილისის ავტობუსების პროექტის მეორე ნაწილის დაფინანსება მოითხოვა. პროექტის ფარგლებში განახლდება ქალაქის დიზელზე მომუშავე ავტობუსები და წარმოდგენილი იქნება ელექტროავტობუსებიც. პროექტის სავარაუდო ჯამური ღირებულება 45 მილიონი ევროს ეკვივალენტია და მოითხოვს რამდენიმე შესყიდვას, მათ შორის 100-მდე ახალ დაბალსართულიან დიზელზე მომუშავე ავტობუსებს და სერვისს, 100-მდე ახალი დაბალსართულიან ელექტრობუსები და მასთან დაკავშირებული დასატენი ინფრასტრუქტურა
ინფრასტრუქტურა სერვისებს ღია ტენდერი აღნიშნულ შეძენაზე 2019 წლის მეორე კვარტალში გამოაცხადებს. კონტრაქტი კი სავარაუდოდ წლის მეოთხე კვარტალში გაფორმდება, თუ კი ტენდერი წარმატებით დასრულდება და ბანკის დაფინანსებაც დადასტურდება. დამფინანსებლებს შორის IBR-თან ერთად TBC ბანკია. კიდევ ერთი ტენდერი ხაჭაური გოდერძის უღელტეხილის გაზიფიცირების პროექტის სამშენებლო სამუშაოებზე გამოცხადდა. გაზიფიცირების მეორე ეტაპი შუახევიდან გოდერძის უღელტეხილამდე 54 კილომეტრის მონაკვეთზე ძირითადი გაზადენის მშენებლობას ითვალისწინებს. შეზღუდვის სავარაუდო ღირებულება კი 33 მილიონ 800.000 ლარამდეა. გაზიფიცირება 15200 აბონენტს უნდა შეეხოს და ჯამში ამ პროექტზე 140 ადამიანი დასაქმდეს. გამარჯვებულმა კომპანიამ გაზის მილსადენის სამშენებლო სამუშაოების შესრულება ხელშეკრულების გაფორმებიდან 24 თვეში უნდა უზრუნველყოს. ნესკრა-ჰესის საპროექტო კომპანია ნესკრა ჰიდრომესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭუბერში კულტურის სახლის და სპორტ კომპლექსის სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოებს განახორციელებს. კომპანიამ ამ პროექტის შესრულებაზე ტენდერი გამოაცხადა. საპროექტო ტერიტორია კი 100 კვადრატულ მეტრს შეადგენს. ნესკრა ჰიდრო პროექტირების მშენებლობისა და აღჭურვილობის ხარჯებს სრულად აფარავს. რუსთავი ინფოს ინფორმაციით კი იაღლუჯის ფერდობიდან ჩამოსული წყალი ქალაქში აღარ შემოვა და ქუჩების დატბორვა გამოირიცხება. სწორედ ამასთან დაკავშირებული პრობლემის მოგვარების გამო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე კიდევ ერთი ტენდერი გამოაცხადა. ამ ტენდერის მიხედვით ბიუჯეტიდან 15 მილიონ 582,291 ლარია გამოყოფილი, ხოლო გამარჯვებულმა კომპანიამ სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 16 თვეში უნდა დაასრულოს. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ნინოწმინდაში ერთ-ერთ საცხობში ისეთი კრიტიკული შეუსაბამობები აღმოაჩინა, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისათვის სახიფათოა. საცხობიდან პურფუნთუ შეუვლით ნინოწმინდაში ნომერ მეორე სკოლა მარაგდებოდა. ნინოწმინდაში სურსათის სააგენტომ ეს საცხობი დახურა, რომელიც სკოლას ამარაგებდა და რომელიც გაკეტეს აქ არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. აღნიშნულია ასევე ინფორმაციაში, რომ კედელი და ჭერი ცუდ მდგომარეობაში იყო. სკოლაში, რომელსაც საცხობი ამარაგებდა, 200-ზე მეტი ბავშვი სწავლობს და როგორც სურსათის ეროვნულ აგენტოში განმარტავენ სამხრეთის კარიბჭესთან, ვიდრე საწარმოო პირობები არ გამოსწორდება ფუნქციონირებას, ეს საწარმო ვერ შეძლებს, წინააღმდეგ შემთხვევაში მას ჯარიმა დაეკისრება. ეროვნული სააგენტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს რეგიონში კვების ობიექტების ინსპექტირება გრძელდება. კომპანია არქიჯგუფმა კი მორიგის სარეკრეაციო ზონა გახსნა 1 ჰექტარი. ეს არის იმ დასასვენებელი სივრცის მოცულობა, რომლითაც არქი ისანის მაცხოვრებლებს მიისცემს შესაძლებლობას სარგებლობისა. სამუშაოების ფარგლებში კომპანიამ ასობით ხელმძენარის დარგვასთან ერთად სხვადასხვა გასართობის სივრცეებიც მოაწყო. საზეიმო გახსნის დეტალები თათია ჩაფიჩაძის და გიორგი დვალის სიუჟეტში უნდა ვნახოთ. ღონისძიებაზე თქვენთან ერთად გვინდა რომ აღვნიშნოთ არქი ისანის ეზოს გახსნა. კომპანია არქიმ თბილისში მორიგი რეკრეაციული ზონა გახსნა. არქი ისანის კომპლექსის ტერიტორიაზე გამწვანებული სივრცის საერთო მოცულობა 1 ჰექტარია. არსებული ნარგავების გარდა კომპანია მობინადრეების სრულყოფილი დასვენებისა და განტვირთვისთვის დამატებით ასეულობით ხემცენარე დარგო. გამწვანებული სივრცის გარდა ეზოში მოეწყო სპორტული მოედანი, დასასვენებელი ადგილები, ველობილიკები, ასევე სავარჯიშო და საბავშვო ზონები. აქცენტი კი ყველა შემთხვევაში ეკოლოგიურად სუფთა მასალებზე გაკეთდა. არქი ისანის კომპლექსის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა სწორედ მისი ეზო და რეკრეაციული ზონა. ეს არის 27000 კვადრატულ მეტრი მიწა, რომელზეც კომპლექსი განთავსდება, საიდანაც 10000 კვადრატული მეტრი ეთმობა რეკრეაციულ ზონას. და კეთილმოწყობილ ეზოს, 1 ჰექტარი გამწვანება იქნება კომპლექსის ტერიტორიაზე, საცხოვრებელ სახლებში ვინც იცხოვრებს, ექნება ძალიან დიდი კეთილმოწყობილი ეზო. მთლიანი ტერიტორია დაყოფილია სივრცეებად, მოსასვენებელ სივრცეებად, არის რამდენიმე საბავშვო ზონა, საბავშვო მოედნები, სავარჯიშო სივრცეები, ჯანსაღი ცხოვრებისთვის ველობილიკები. მაქსიმალურად სრული გარემოა შექმნილი იმისთვის, რომ მომხმარებელმა ჩვენმა არქელმა თავი იგნოს კომფორტულად საკუთარ ეზოში და სასიამოვნოდ გაატაროს დრო ოჯახთან და შვილებთან ერთად. ჩვენი ურთიერთობა არ სრულდება ბინის შეძენის შემდეგ, პირიქით გრძელდება. ჩვენ ერთად ვაორგანიზებთ ბევრ აქტივობას, მათ შორის გამწვანების აქტივობებს. ასევე ჩვენი სერვის მენეჯერები ყოველთვის მზად არიან გაუწიონ მათ მომსახურება და დააკვალიანონ
მკითხვების არსებობის შემთხვევაში. არქიში აცხადებენ, რომ კომპლექსის ტერიტორიაზე, რომელიც ბედაც ბლოკის მშენებლობასაც მოიცავს, გამწვანებითი სამუშაოები კიდევ გაგრძელდება. ეზოს გახსნის საზეიმო ღონისძიებას ესწრებოდა ისნის გამგებელიც, რომელმაც აქცენტი კერძო ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის წარმატებული ურთიერთობის შედეგებზე გააკეთა. ჩვენთვის ძალიან მისაღებია, როდესაც კონკრეტული ბიზნეს ჯგუფი ფიქრობს როგორც თავის კეთილდღეობაზე, თქვათ, ასევე იმ უბნის განაშენიანებასაც უწყობს ხელს, რომელშიც შენდება ეს კომპლექსი. ვფიქრობ, ერთ-ერთი ძალიან ლამაზი თვალსაჩინო სივრცე შეემატა ჩვენ რაიონს და მხოლოდ მისასალმებელია ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით მსგავსი ჯგუფების გვერდში დგომისთვის. ცოცხალი მუსიკა ბენდის შესრულებით ანიმატორები ბავშვებისთვის არაერთი გასართობი აქტივობა, საჩუქრები და საზეიმო ტორტი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ღონისძიებებისა, რომელიც კომპანიამ არქი ისანის მაცხოვრებლებისთვის გამართა. ღონისძიების ფარგლებში არქელები ერთმანეთს კალათბურთით შეეჯიბნენ. გამარჯვებულებმა კი არქელი ზაზაფაჩულიასგან ხელმოწერილი ბურთები მიიღეს. ძალიან მაგარია, რომ გამწვანებაც გააქვს. ანუ თან ცხოვრობ და თან სუნთქავ კიდევაც. ეს ორი ერთში კარგი კომფორტია ჩემი აზრით და რა ვიცი წარმატებას ვუსურვებ არქი ჯგუფს ბევრი ასეთი პროექტი გაეკეთებინოს. დღესდღეობით თბილისში მშენებლობები არ გამოირჩევა ამ ფუფუნებით, სარეკრეაციო ზონებით, მოწყობით კი არის, მაგრამ როგორც ასეთი მასშტაბური, როგორც არქს აქვს, მე პირადად იშვიათად ხდება ხოლმე, ასე რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ გაგვიმართლა და მოვხდით არქის კომპანიაში შევიძინეთ ბინა. სხვადასხვა საცხოვრებელი კომპლექსების ტერიტორიაზე კომპანიას ჯამურად 4000 ნერგზე მეტი აქვს დარგული. სოციალური პასუხისმგებლობის კამპანიის არქელები ზრუნავენ ფარგლებში, მთავარი მიმართულება სწორედ ბუნებაზე და გამწვანებაზე ზრუნვაა. შესაბამისად, მომავალში არქის სახელით კიდევ ათასობით ხე დაირღვება. ბოლოს აზიის 2019 წლის საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში მომხსენებლებმა აზიის კონკურენტული ეკონომიკის რეიტინგები წარადგინეს. რეიტინგის ავტორები აღნიშნავენ, რომ აზიის ქვეყნების ეკონომიკური ზრდის პარალელურად იზრდება ინვესტიციებიც, რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყანას კონკურენტუნარიანს ხდის. ახლა ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში, რომელთან ერთად დღეს სწორედ ამ რეიტინგში შემავალ კონკურენტუნარიან ეკონომიკებზე მოგიყვებით. ანუკა, დილამშვიდობის. ანა, დილამშვიდობისა. ათეულს არაბეთის გაერთიანებული საემიროები ხსნის. ეკონომიკა, რომელიც ძირითადად დაფუძნებულია რეექსპორტზე, ვაჭრობაზე, ნავთობისა და გაზის ექსპორტზე. ქვეყანა დღეში 2.200.000 ბარელის ნავთობს მოიპოვებს. მისი დიდი ნაწილი კი აბუ-დაბიში იწარმოება. ამ მიმართულებით სხვა მნიშვნელოვან წარმოებლებად დუბაი და შარჟაც მიიჩნევიან. დუბაის კომერციული ცენტრი ყოველწლიურად უცხოური ინვესტიციების მოზიდვასაც ახერხებს. ამასთან დუბაიში არსებული პორტები მსოფლიოს 40 საუკეთესო პორტებს შორისაა. არაბეთის გაერთიანებულ საემიროებს ჩინეთი მოსდევს, რომელმაც საერთო რეიტინგში მეცხრე ადგილი დაიკავა. 2018 წელს კი ქვეყანა მოსახლეობის მყიდველთუნარიანობის კუთხით მსოფლიოში პირველ ადგილზე იყო. საერთო რეიტინგში მერვე ადგილზე ახალი ზელანდია ხვდება. ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილებია სოფლის მეურნეობა, კვების მრეწველობა და ტურიზმი. ქვეყანას ორიენტაცია ექსპორტზე აქვს აღებული. უმთავრეს საექსპორტო ბაზრებად კი ავსტრალია, შეერთებული შტატები, იაპონია და ჩინეთი სახელდება. ახალ ზელანდიას ერთი პოზიციით ავსტრალია ჩამორჩება. ქვეყნის ეკონომიკაში ყველაზე დიდი წილი მომსახურების სექტორს უჭირავს და მთლიანი შიდა პროდუქტის 78% სწორედ მომსახურებაზე მოდის. 10% კი სამთო მოპოვებით საქმიანობაზე. ანა, დასახელებულ სექტორებთან ერთად, როგორც ექსპერტები ამბობენ, ავსტრალიის ეკონომიკა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ისეთ დარგზე, როგორიცაა მაგალითად სოფლის მეურნეობა. აქვე აღსანიშნია ისიც, რომ ავსტრალია ბუნებრივი რესურსებითაც მდიდარი ქვეყანაა. აქ რკინის, ოქროსა და ნახშირის საბადოებსაც შეხვდებით. ავსტრალიის შემდეგ კი რეიტინგში ისლანდია სახელდება. ქვეყანა დასავლეთ აზიის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებულია. ისრაელში აქტიურად ხორციელდება ისეთი პროდუქციის იმპორტი, როგორებიც არის იარაღები, დაუმუშავებელი ალმასები, საწვავი, მარცვლეული და სამხმარებლო საქონელი. თანამედროვე ტექნოლოგიებისა და გამართული სატელეკომუნიკაციო სისტემების გამო ისრაელს სილიკონ ველის ანალოგადაც კი მიიჩნევენ. რეიტინგის ავტორებს არც იაპონია დავიწყებიათ, რომელსაც მსოფლიოში ერთ-ერთი განვითარებული ეკონომიკა აქვს. მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობით ქვეყანა მსოფლიოში მეოთხე ადგილზეა. იაპონია ცნობილია ქვეყანაში არსებული საწარმოებით. ადგილზე იწარმოება სატრანსპორტო საშუალებები, ელექტრომოწყობილობები, ტექსტილი და საკვები პროდუქტები. მომსახურების სექტორსაც მნიშვნელოვანი წილი უჭირავს, რომელსაც ქვეყანა განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს.
მეოთხე ადგილზეა თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყანა ჰონგ-კონგი. ქვეყანაში დაბალი გადასახადები მოქმედებს, სახელმწიფოც ნაკლებად ერევა ეკონომიკაში. ჰონგ-კონგი ოფშორული ზონაა და აქვს თავისუფალი პორტიც. ტერიტორიაზე არ მოქმედებს არც საბაჟო გადასახადები იმპორტზე და არც დამატებული ღირებულების გადასახადი არსებობს. ჰონგ-კონგი მთავარ აქცენტს 4 პროდუქცია აკეთებს. ისეთებზე როგორიც არის სპირტიანი სასმელები, თამბაქო და მეთილი სპირტი. ამ ყველაფერთან ერთად ჰონგ-კონგი მნიშვნელოვანი საერთაშორისო ფინანსური და სავაჭრო ცენტრიცაა. ჰონგ-კონგის შემდეგ რეიტინგში მესამე ადგილზე სინგაპური მოხვდა. სინგაპურის თვლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია და ის 4 აზიურ სახელმწიფოს შორის სახელდება, რომლებიც ძლიერი ეკონომიკების გამო აზიურ ვებხოვადაც მოიხსენიეს. ქვეყანაში განვითარებულია ენერგეტიკის და საფინანსო ინსტიტუტების სექტორები. სინგაპურის ეკონომიკა კი პროდუქციის ექსპორტზეა დამოკიდებული. ძირითადად კი ელექტრონული მოწყობილობების, საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და ფარმაცევტული პროდუქციის ექსპორტი ხორციელდება. ექსპორტთან ერთად მნიშვნელოვან როლს თამაშობენ იქ არსებული ტრანსნაციონალური კორპორაციებიც. ტაივანი რეიტინგში მხოლოდ მეორე ადგილს დასჯერდა, ქვეყანა, რომელსაც ლეგიტიმაციასთან დაკავშირებული პრობლემების მიუხედავად მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ეკონომიკა აქვს. მე-20 საუკუნის შუა წლებში არსებული ჰიპერინფლაცია და სიღარიბის მაღალი მაჩვენებელი ქვეყანამ უცხოეთიდან მიღებული ფინანსური დახმარებით და საბაზრო ეკონომიკაზე კონცენტრირებული რადიკალური რეფორმებით დაძლია. ტაივანს ინვესტიციების კუთხით კავშირები აქვს ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის მაგალითად ჩინეთი, ტაილანდი, ინდონეზია, ფილიპინები და მალაიზია. მათ შორის არის ვიეტნამიც. რეიტინგის ლიდერი კი სამხრეთ კორეა. უცხოური კაპიტალის მოზიდვის მიზნით ეს სახელმწიფო ქმნის საექსპორტო საწარმოო ზონებს, სადაც საგარეო ბაზარზე ორიენტირებული საქონელი იწარმოება. თავდაპირველად ინდუსტრიალიზაციის პროცესი საფეიქრო მრეწველობით დაიწყო, მოგვიანებით ფიქრი დაიწყეს მძიმე მრეწველობის დარგებზე. ახლა კი ძირითადი პრიორიტეტი უფრო შრომატევად და მეცნიერებატევად წარმოებებს ენიჭება. ქვეყნის ყველაზე მსხვილი ინვესტორები არიან ამერიკის შეერთებული შტატები, იაპონია და დიდი ბრიტანეთი. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, თუმცა მას ამით არ დაუსრულებია საქმიანი დილის მაყურებლისათვის მუშაობა. ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოგვიზარდეს, ხოთაშორის ბრიტანული საკონსულტაციო კომპანია Skytrax-ის ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომელმაც ყველაზე სუფთა ავიაკომპანიების რეიტინგი გამოაქვეყნა. სპეციალისტებმა თვითმფრინავებში სალონების მდგომარეობა შეისწავლეს, რომელთან ერთადაც ძველი წერტილების, სავარძლების და სხვა ნაწილების სისუფთავე შეფასდა. რომელმა კომპანიებმა შეძლეს ყველა კრიტერიუმის დაკმაყოფილება, ამასთან დაკავშირებით უფრო მეტ სიუჟეტიდან შეიტყობ და რა თქმა უნდა არ გვაუწყდება საქართველოს სიუჟეტის შემდეგ. თავჯორჯიას მიერ მოწოდებული ინფორმაცია ფრენის განრიგთან დაკავშირებით. All Nippon Airways იაპონური ავიაკომპანია, რომელიც ბრიტანული საკონსულტაციო კომპანია Skytrax-მა ყველაზე სუფთა ავიაკომპანიად აღიარა. All Nippon Airways იაპონურ საერთაშორისო ავიაკომპანიებს შორის სიდიდით მეორეა და მხოლოდ Japan Airlines-ა და იმ ავიაკომპანიებს ჩამორჩება, რომლებიც მხოლოდ შიდა რეისებს ახორციელებენ. All Nippon Airways-ი საერთო ჯამში იაპონიის 59 და 22 უცხოურ აეროპორტს ემსახურება. ტაივანის ავიაკომპანია Eva Airways-ი სისუფთავის მიხედვით მეორე ადგილზეა. აზია, ავსტრალია, ევროპა და სამხრეთ ამერიკა. ავიაკომპანია მგზავრების გადაყვანასა და ტვირთების გადაზიდვას 60-ზე მეტი მიმართულებით ახორციელებს. Eva Airways-ი ტაივანის ავიაკომპანიებს შორის სიდიდით მეორე ადგილზეა და მხოლოდ China Airlines ჩამორჩება. ავიაკომპანია იყო პირველი, რომელმაც მომხმარებლებს Boeing 777-ზე პრემიუმ ეკონომ კლასი შესთავაზა. მესამე პოზიციაზეა კორეული ავიაკომპანია Asiana Airlines-ი, რომელიც 14 ადგილობრივი და 90 საერთაშორისო მიმართულებით ასრულებს ფრენებს. Asiana Airlines-ი ერთ-ერთია, რომელსაც Skytrax-ისგან 5 ვარსკვლავიანი რეიტინგი მიენიჭა. ავიაკომპანია მგზავრების გადამყვანი გლობალური საავიაციო ალიანსის Star Alliance-ის წევრიც არის. Asiana Airlines სინგაპურის ავიახაზები მოსდევს, რომელიც 2000 წლიდან Star Alliance-ის წევრია. ავიაკომპანიის მთავარი აეროპორტია ჩანგი, რომელიც სინგაპურში მდებარეობს. ამ ეტაპზე სინგაპურის ავიაკომპანია 32 ქვეყნის 62 ლოკაციაზე დაფრინავს. ხუთეულს Japan Airlines Corporation ხურავს, იაპონურის ფლაგმანური ავიაკომპანია ერთ-ერთი უმსხვილესია აზიაში. Japan Airlines-ი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფრენებს 125 აეროპორტში ახორციელებს. ჰონგ-კონგის Cathay Pacific Airlines-ი, ყატარის ავიაკომპანია Qatar Airways-ი, შვეიცარიის Swiss International Airlines-ი, ჩინური Hainan Airways-ი და გერმანული Lufthansa. მთლიანობაში Skytrax-მა 30 სუფთა ავიაკომპანია გამოავლინა, რომლებიც ამ მიმართულებით მომხმარებლებზე ყველაზე მეტად ზრუნავენ.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დაბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში. გოგა მელიქიძე უნდა შემოგვიერთდეს გალტენტაგარტის ოფისიდან საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, რომელიც ტრადიციულად მსოფლიოს სხვადასხვა ბირჟების სიახლეებით გაგვიახლებს ინფორმაციას. გოგა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის ანა მივესალმებით ძალიან მაყურებელს. საკმაოდ საინტერესო კვირა გქონდა, გასული კვირა და რომ შევაჯამოთ, ზოგადად პირველ კვარტალში ჩვენ შევაჯამოთ, მაგრამ ის ორი კვირა საკმაოდ საინტერესო იყო ჩემი აზრით. ამერიკაში საფონდო ინდექსები, გარკვეული ინდექსები გაიზარდნენ, ერთ ინდექსი შემცირდა, ნასდაკი, ძირითად ინდექსები შემცირდა, Dow Jones-ი შემცირდა დაახლოებით 0.05%-ით, საკმაოდ დაბალი, ეს ვთქვათ, შემცირება იყო თუ ამ ინდექსის წინა კვირეების პერფორმანსს გადავხედავთ, თუმცა წლის მანძილზე ისე 13%-ზე მეტით არის გაზრდილი. S&P გაიზარდა 0.5%-ით და წლის მანძილზე სადღაც 15%-ამდე გაზრდილი და ნასდაკი გაიზარდა ასევე 0.5%-ზე ოდნავ მეტი და წლის მანძილზე გაზრდილია 20%-ზე მეტი. ესეთი მაღალიზდები პირველ კვარტალში და მიმდინარე ორი კვირის მანძილზე საკმაოდ მაღალიზდებია და ამას ავხსნით ცოტა ხანში რატო ვიძახი ამას, რომ კვარტლის ამხელა ინდექსებისთვის ამ პერიოდზე ამ მონაკვეთზე ესეთი ზდები საკმაოდ მაღალია. ამერიკაში ყველა ძირითად ინტერესი გადატანილია რა მოხდება პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლების თვალსაზრისით, ანუ ფინანსური ესე ვთქვათ მაჩვენებლების სეზონს ეძახიან ამას. გასული წელს ანალოგიურ პერიოდზე 2018 წლის პირველ კვარტალში ამერიკულმა კომპანიებმა საკმაოდ კაი ფინანსური შედეგი აჩვენეს, დაახლოებით 20%-იანის დააჩვენეს წლიდან წლამდე. ამ წელს მაგალითად 2019 წლის პირველ კვარტალში იგივე მოლოდინი არ არის, თუმცა ელოდებიან ანალიტიკოსები, რომ დაახლოებით მინიმუმ 5%-იანის და მაინც უნდა იყოს ამერიკულ კომპანიებში. მსოფლიოს მონეტერულმა ფონდმა IMF-მა შეამცირა მსოფლიოს დები დაახლოებით 3.5%-დან მსოფლიოს და სადღაც 3.3%-ამდე. ამერიკის შემთხვევაში 0.3%-ით შეუმცირა 0.3%-ამდე 2019 წლის ზრდა, თუმცა მეორე მხრივ შევხედოთ მაკროეკონომიკურ ციფრებს, უმუშევრობა ამერიკაში ასევე კიდევ კარგად გამოიყურება. ანუ ჩვენ ხშირად ვისაუბრია მასზე, რომ უმუშევრობა ამერიკაში ტრამპის მოსვლის შემდეგ საკმაოდ კარგ პერფორმანსს აჩვენებს, თუმცა ბოლო მაჩვენებლებიც გამოვიდა საკმაოდ კარგ დამაჯერებელია, ანუ გასული წლის 60-იან წლების შემდეგ ამერიკაში ასეთი დაბალი უმუშევრობა არ ყოფილა. ინფლაციის მაჩვენებელი გამოვიდა მარტისთვის 0.4%-ია წლიდან წლამდე ინფლაციის და, თუმცა მიუხედავად ამისა, მოლოდინი ის, რომ ამერიკაში მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდეს, საკმაოდ დაბალია და ზოგადად მსოფლიოში ამის მოლოდინი საკმაოდ დაბალია. და რო შევაჯამოთ ზოგადად რაც ხდება ამერიკაში საფონდო ბაზრების მიმართულებით, ხედავთ ერთის მხრივ საკმაოდ გაზრდილ საფონდო ინდექსებს 20%-იანი ნასდაკის და
კვარტალში და ორ კვირაში საკმაოდ მაღალი ზრდაა 20%-ზე ოდნავ მეტით და ყველა ამერიკული ინდექსი მინიმუმ საშუალოდ 15% არის გაზრდილი. მეორეს მხრივ მოლოდინის საპროცენტო განაკვეთის გამკაცრების არის საკმაოდ დაბალი და ძირითადი ეკონომიკები, ესე ვთქვათ, და ძირითადი ეკონომიკების ცენტრალური ბანკები პირველ ორ კვარტალს დაელოდებიან რომ დააკვირდნენ და შემდეგ ალბათ განიხილავენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას მიმდინარე პერიოდში ამის მოლოდინი საკმაოდ დაბალია და ამ ყველაფრის ფონზე ბუნებრივია მაღალი ყურადღება გაანტანილი ობლიგაციების ბაზარზე, ესე ვთქვათ, დაბალ რისკიან კორპორატიული ობლიგაციებზე, დაბალ რისკიან კორპორატულ ობლიგაციებში გულისხმობ იმ ობლიგაციებს, რომლებსაც საერთაშორისო საკრედიტო ორგანიზაციებმა მიანიჭეს მაღალი საკრედიტო რეიტინგი, სწორედ ესენი არიან, ესე ვთქვათ, დაბალ რისკიან კორპორატული ობლიგაციები. ამ ესე ვთქვათ, აქტივების კლასის მიმართ ჩვენ ხედავთ ბოლო რამოდენიმე კვირაა შეიძლება ერთი თვე უკვე საკმაოდ გაზრდილ მოთხოვნას და შესაბამისად ფასის დაცაც. ამ ყველაფერზე ასევე მეტყველებს ის, რომ გასულ კვირას არამკომ, რომელიც არის საუდის არაბეთის ესე ვთქვათ ხელისუფლების მფლობელობაში არსებული ნავთობის უმსხვილესი კომპანია 12 მილიარდ დოლარის ობლიგაციები გაყიდა, 10 წლიანი ობლიგაციები, სხვადასხვა წყაროებს დავეყნობით 10 ჯერ მეტი იყო ამ ობლიგაციებზე მოთხოვნა. ეს კიდევ ერთხელ იმაზე მეტყველებსაც ხატავს, რომ სოფლიოში ესე ვთქვათ კორპორატული ობლიგაციების მიმართ განსაკუთრებით investment grade, ანუ double risk-იანი კორპორატული ობლიგაციების მიმართ მოთხოვნა საკმაოდ გაზრდილია. ნავთობს საჩეხება ნავთობის ფასი გაიზარდა 1.3% და წლის მანძილზე 40%-ით არის გაზრდილი, საკმაოდ მაღალი ესე ვთქვათ ვოლატილობა აქვს ნავთობის მიმდინარე წლის მანძილზე. ოქროსთან შედარებით ხომ საერთოდ ოქროს ფასი გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა 0.ოდნავ შემცირდა 0.1% და წლის მანძილზე 0.6% არის გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონაში თითქმის იგივე პერფორმანსი დავინახეთ ინდექსების როგორც ამერიკაში, ანუ ძირითადი ინდექსი STOXX 600 და DAX-ი ოდნავ შემცირდნენ, STOXX 600 შემცირდა დაახლოებით 0.18%-ით და წლის მანძილზე სადღაც 14%-ზე მეტი არის გაზრდილი, DAX-ი შემცირდა 0.08% და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 14%-მდე, გაიზარდა 0.4%-ით CAC-40 ფრანგული ინდექსი და წლის მანძილზე ფრანგული ინდექსი ორივეზე კარგად არის გაზრდილი, სადღაც 16%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი. ბრიტანულ ინდექსებს შევხედოთ, FTSE 250 ოდნავ შემცირდა წლის მანძილზე 12% არის გაზრდილი, FTSE 100 წლის მანძილზე დაახლოებით 10% არის გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონაში განვითარებულ მოვლენებს, ევროზონის ეკონომიკას ბუნებრივია IMF-მა შეამცირა 0.3%-ით 1.3%-მდე. ამავდროულად ვიცით, რომ Brexit-ის პროცესი გადაიდო 27 ოქტომბრამდე და მოლოდინი მასზე რომ კიდევ უფრო გადაიდება არის საკმაოდ მაღალი, ანუ ანალიტიკოსები ძახიან 31 ოქტომბერამდე დადგება ან ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული non-deal Brexit-ი ჩაირთვება Brexit-ის პროცესი და ამის ალბათობა დაბალია და არის გაცილებით მეტი ალბათობა იმის მოლოდინი რომ ეს Brexit-ის პროცესი კიდევ უფრო მეტად გადაიწევს ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები ამაზონად ჩვენ ვიცით რომ ევროზონაში ასევე არის გერმანიაში ეკონომიკური ზრდის შენელება და იტალიაში ზოგადად ეკონომიკური კრიზისი და ბარემ ახლა ვიტყვი რომ IMF-ის მხრიდან ეკონომიკური გლობალური ეკონომიკების შემცირების მთავარი მიზეზი იყო სამი, ეს არის ამერიკასა და ჩინეთში შორის დაძაბული ეკონომიკური არამედ არა ეკონომიკური, სავაჭრო ურთიერთობა, რომელზეც ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, მეორე არის გერმანიაში მიმდინარე თქო ეკონომიკური შენელება და ზოგადად ეკონომიკური შენელება ევროზონაში და მესამე ეს არის Brexit-ის პროცესი. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში გაიზარდა ნიკეი 225 0.3% გაიზარდა და წლის მანძილზე 9% არის გაზრდილი. იაპონიაში შეიგრძნობა ეკონომიკური ზრდის შესუსტება, იაპონიის ეკონომიკაც IMF-მა შეამცირა 0.1%-ით 1%-მდე. ზოგადად იაპონიაში მნიშვნელოვნად დაკვირდებიან წარმოების მაჩვენებლებს და ბოლო სამი თვეა წარმოების მაჩვენებლები მცირდება, რაც ძირითადად ასევე არის განპირობებული იმით, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის საგარეო ვაჭრობის ტარიფებზე მიდის მოლაპარაკება და ამაზეც ვისაუბრებთ და ჩინეთზე გადავალ. ზოგადად იაპონიაში ხო ეკონომიკური შემცირება იქაც იგრძნობა, წარმოების მაჩვენებლები შემცირებულია და ყველა ელოდება როგორი ეკონომიკური მაჩვენებელი გამოვა პირველ კვარტალში. რაც შეეხება ჩინეთში ინდექსები, აი ჩვენ უფრო შანხაი კომპოზიციას უყურებთ ხოლმე, თუმცა მან მეორე ინდექსიც არის CAC 30, 300 უფრო სწორედ, ორივე ინდექსი გასული კვირის მანძილზე ოდნავ შემცირდა 1.7-1.8%, თუმცა წლის მანძილზე შანხაი კომპოზიცია 27% არის გაზრდილი და CSI 300 გაზრდილია 32%-ით, ანუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ზრდებია ჩვენა ჩინურმა ინდექსებმა მიმდინარე წლის მანძილზე. ხოლო ორი მიზეზის გამო მოლოდინი ის რომ ჩინეთსა და ამერიკას შორის მოლაპარაკებები ოპტიმისტურად დამთავრდება, ამის მიმართ
ეს მოლოდინი სულ არსებობდა იმაზე მეტად ვიდრე პესიმისტური მოლოდინი და ამავდროულად ჩინეთის მთავრობა თავის ალგორითმს აკეთებს, რომ გლობალური შემცირება ჩინის ეკონომიკაზე ყველაზე ნაკლებად აისახოს და ბევრ რეფორმას ანხორციელებს და წაახალისოს ჩინური ეკონომიკა. ამ ყველაფერმა ინდექსები ამან ბუნებრივია ამ ორმა პროცესმა ინდექსებს საკმაოდ დადებითი ზრდა მისცა, იმიტომ რომ ხედავთ ესეთ გაზრდილ საფონო ინდექსებს ჩინეთში, რაც შეეხება ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებებს, სხვადასხვა წყაროებს დავეყნობით, ამერიკის მხარე იძახის, რომ ისინი საკმაოდ ახლოს არის, რომ დახურონ ეს მოლაპარაკებები დადებითად. ევროზონაზე გამომჩა ერთი რამის თქმა, ევროზონასთან დაკავშირებით სხვადასხვა განცხადებებს თუ გადახვდათ, ტრამპის ერთ-ერთი განცხადება იყო, რომ არ არის გამორიცხული ევროზონას სადღაც 11 მილიარდის ევროს პროდუქციაზე გაუზარდოს სავაჭრო ტარიფები, იგივე რაც მაგალითად ჩინეთის შემთხვევაში მოხდა 300 მილიარდის პროდუქციის ღირებულებაზე. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, განვითარებადი ეკონომიკის ინდექსი წლის მანძილზე გაზრდილი გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა და 0.3-0.4% და წლის მანძილზე გაზრდილია 10%-მდე. მადლობა გოგა ველიქიძეს, რომელიც გალტეტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდდება და გალტეტაგარტის სათავო ოფისიდან. ახლა კი უნდა გავაგრძელოთ გამოშვება ჩვენ ცოტა განსხვავებული თემით და სხვა სტუმრებთან ერთად ბექა ბაციკაძე შემოგვერდა ამასობაში სტუდიაში. თემატური ბიზნესი და წარმატებული მარკეტინგული კამპანია, რომელთაც Giovanni Morra-ს შექმნა, ამჯერად პასპორტის ანტისაოკუპაციო ჩასადები Giovanni Morra-ს უკრაინისათვის დაამზადა. ქართულის მსგავსად აქსესუარები შავ და წითელ ფერებშია წარწერა კი ოკუპირებული ტერიტორიის შესაბამისი აქვს 1% of my country is occupied by Russia. პასპორტის ჩასადები უკვე იყიდება, თუმცა სიახლე კიდევ ერთი ამბავია, რომელზეც ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. სტუდიაში შემოგვიერთდნენ თინა თილომაია და ნათია სვანიძე, Giovanni Morra-ს თანადამფუძნებლები. მადლობა მათ იმისთვის, რომ არიან ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ სიახლით. პროდუქტი შექმნილია, რომელიც მთელ მსოფლიოს შეითავაზება ცოტა ხანში, მაგრამ არა მხოლოდ იმისათვის, რომ ისინი ასეთი ფორმით იყვნენ წარმოდგენილები და საკუთარი აქსესუარები განათავსონ. სად მიდის Giovanni Morra? Giovanni Morra ძალიან მალე მიდის კანში. ესეთი ამბიციური გეგმა დავისახეთ, რომ ჩვენი ესეთი კამპანია, რომელმაც ძალიან დიდი წარმატება პოვა არა მხოლოდ საქართველოში, ახლა უკვე უკრაინაში გადავინაცვლებთ, შევკრათ რაც ერთ კრეატიულ кейსაც და გავგზავნოთ კანის კრეატიულ ფესტივალზე. ერთი ჯილდო უკვე მოგებული გვაქვს ედბლექსის ფესტივალზე, რომელიც ძალიან ამაღელვებელი და ემოციური იყო, იმიტომ რომ როდესაც და იქაური ემოციები წაკე დარბაზი დაინგრა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და სცენაზე, როდესაც გამოაცხადეს ჩვენი კამპანია გამარჯვებულად, იდგა ჟიურის თავმჯდომარე, რომელიც ეროვნებით იყო რუსი და ამ ყველაფერს შეესწრო ძალიან ემოციური მომენტი იყო. ეხლა გვინდა ჩვენი ბედი ვსინჯოთ კანის კრეატიულ ფესტივალზე და ვნახოთ რა. რომელიც არის ამ მიმართულების ოსკარი. კი, ამ მიმართულების ოსკარი არის და ძალიან მნიშვნელოვანია აქ მონაწილეობა არა მხოლოდ ჩვენი საქართველოს კრეატიული ინდუსტრიისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის, იმიტომ რომ აქ მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი მედიისთვის და ბევრი საინტერესო საინფორმაციო წყაროსთვის ის ხდება ყურადღების ეპიცენტრი, ასე ვთქვათ, ამიტომ თემის პოპულარიზაციისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა. სალსახად მხარდაჭერა მინდა პირდაპირ ეთერში დავაფიქსირო და წარმატება გისურვებთ კანის ფესტივალზე, მაგრამ მოდით ეხლა ჩვენთ მაყურებელს ყველა ის პროდუქტი, რომელიც დაიწყო პასპორტის ჩასადებით, რომელიც რეალურად დღეს ძალიან ბევრ სხვა შეთავაზებასაც ითვალისწინებს. როგორ განვითარდა ბიზნესი მას შემდეგ, რაც პირველად Giovanni Morra იყო საქმიანი დილის სტუმარი და მაშინ ჯერ კიდევ იწყებოდა ყველა იმ სიახლის შეთავაზება მომხმარებისათვის, რომელიც დღეს უკვე კარგად ნაცნობია და ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარია მათ შორის ახლობელი და ძვირფასი ადამიანისათვის. როგორ განვითარდა და რა მოიცავით ამასობაში? თვითონ Giovanni Morra-ს 3 წლის წინ დავაფუძნეთ მეგობრებმა, ასე რომ ვთქვათ, მამაკაცის აქსესუარებზე არის ძირითადად ბრენდი ორიენტირებული. დაახლოებით წელიწადნახევრის წინ დავამატეთ საპასპორტოებიც და შარშან 2018 წელს ომიდან 10 წლის თავზე, ასე რომ ვთქვათ, გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა შეგვექმნა ისეთი პროდუქტი საპასპორტოსთან დაკავშირებით, რომელიც გამოეხმაურებოდა ომის თემას, თემატიკას და ამ დროს დაემთხვა ტრაგედია ტატუნაშვილთან დაკავშირებით და გადავწყვიტეთ, რომ ეს პროდუქტი მალევე ჩაგვეშვა, რომ ადამიანებისთვის მიგვეცა საშუალება ამ გამოხატვის და თავისი აზრის დაფიქსირების უფრო ნათლად.
საპასპორტე შესაბამისად ჩარშან მარტში ჩავუშვით, ოკუპაციის საპასპორტოს გულისხმობ და იმის მერე ფაქტიურად რავი ათასობით გაიყიდა, ძალიან ბევრმა ქართველმა შეიძინა და არაქართველმაც მათ შორის ძალიან უცნაური იყო, მაგრამ ესეთი შემთხვევებიც დაფიქსირდა და ძალიან ბევრი ბრენდი გამოგვეხმაურა იმის სურვილით, რომ ანალოგიური დიზაინით გამოეშვათ სხვადასხვა პროდუქცია. ჩვენ თავიდანვე გადავწყვიტეთ, რომ ანუ ჩვენი მიზანი ამ დიზაინის შექმნისას არ იყო, ასე რომ ვთქვათ, კომერციული კომერციული გათვლა არ იყო. ამ შემთხვევაში იყო უბრალოდ ის, რომ ჩვენი ბრენდის მთავარი ღირებულება არის გამოხატვის თავისუფლება და გვაქვს ამ საპასპორტის სახით ისეთი პროდუქტი, რომლისთვისაც ქართულ ხალხს თავაზობთ თავისი აზრის, ასე რომ ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი სათქმელის, რაც ჩვენი ქვეყნისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი სათქმელის გატანა საზღვრებს გარეთ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყველა ბრენდისთვის, რომელსაც სურვილი ექნებოდა ამ დიზაინის გამოყენების, მიგვეცა საშუალება, რომ გამოეყენებინა სურვილისამებრ. უბრალოდ ერთადერთი რაც არის, ვთხოვთ ხოლმე სანამ გაუშვებენ ბეჭდვაში, რომ ჩვენთან შეავთანხმონ დიზაინი, დანარჩენი შეზღუდვა არ გვაქვს. გახდა ბიზნესი. რეალურად მან მოახერხა ის, რომ ყოფილიყო მოთხოვნა, როცა არსებობს პროდუქტზე მოთხოვნა, შესაბამისად ის ახერხებს, რომ იყოს წარმატებული. დღეისათვის იმ რამდენიმე წლიანი გამოცდილებით და არც ისე დიდი გამოცდილებით რა ეტაპზეა კომპანია? დღეისათვის თვითონ კომპანიის კომერციულ ხაზზე მისათმოხმე კითხვას, ხო? კომპანია ცალკე სხვადასხვა ჩვენ ბევრი პროდუქტი გვაქვს და მაშინ როდესაც საპასპორტო გამოვშვით, ჩვენ უკვე გვქონდა საპასპორტების პროდუქტი და ვფიქრობ ესეც ძალიან რელევანტური იყო ჩვენ ბიზნესთან, თვითონ ამ ანტისაოკუპაციო საპასპორტის შექმნის იდეა, რადგან არსებულ პროდუქტს მოვარგეთ, სწორედ ეს ანტისაოკუპაციო იდეა. და ცხადია, თვითონ ეს ხაზი სხვადასხვა პროდუქტების მიმდინარეობს, ვითარდება და სხვადასხვა ახალ პროდუქტებს მუდმივად ვამატებთ. ეხლა უკრაინის ბაზარზე ვმუშაობთ, გარდა თქვათ საპასპორტო, ანტისაოკუპაციო საპასპორტოებისა, ისედაც სხვა უკრაინაში გინდათ რომ ისეთივე მასშტაბით იყო წარმოდგენილები, ანუ ისე შეეძლოს უკრაინის მოსახლეობას ყიდვა ასეთი აქსესუარების, როგორც დღეს საქართველოში სხვადასხვა სავაჭრო ცენტრებში არის შესაძლებელი. თქვენ უზრუნველყოფთ აქ დამზადებას და იქ მიწოდებას. აი ამ სქემას როგორ აწყობთ და როგორი არის გეგმა, თუ რაღაცა ეტაპი უკვე არის შესრულებული? დიახ, რა თქმა უნდა, სურვილი არის ზოგადად საზღვრების გარეთ გატანის ჩვენი პროდუქციის, არა მხოლოდ უკრაინაში, არამედ სხვა ევროპულ ქალაქებშიც და შეიძლება არ ვიცი, მე სხვა კონტინენტებზეც იმედიას დიდი სურვილი გვაქვს ამისი. ზუსტად ასე ვფიქრობთ, რომ იქაც იქნება ორი მიმართულება არის. ჩვენ ონლაინ მაღაზიაც გვაქვს და თვითონ დახლებიც გვაქვს სხვადასხვა სავაჭრო ცენტრებში. საწყის ეტაპზე სავარაუდოდ ონლაინ მაღაზიით გავალთ უკრაინაში, ეხლა მხოლოდ საპასპორტი არის წარმოდგენილი ჩვენ ონლაინ მაღაზიაში უკრაინის პლატფორმაზე, რომელიც უკრაინის მოქალაქეს შეუძლია შეიძინოს და ჩვეულებრივად საპოსტო გზავნილით ეგზავნება. ანალოგიურად სხვა პროდუქტებსაც დავამატებთ, რისი შეძენა შეიძლება ონლაინ მაღაზიით და შემდგომ არ ვიცი ზუსტად დროის რაჭრელში, მაგრამ დიდი სურვილია, რომ იქაც რა თქმა უნდა ვიყოთ უკვე ადგილზე წარმოდგენილი. გარდა იმისა, რომ ეს არის თქვა ერთგვარი მხარდაჭერის გამოცხადებაც უკრაინისთვის, ეს არის ერთგვარი პარალელის გავლება, თქვა ერთი პრობლემა, მინიმუმ ერთი პრობლემა გვაერთიანებს ამ ქვეყანას. როდიდან დაიწყო უკვე თქვა შეთავაზება და რა გამოხმაურება თუ არის ეს თქვა მიმოწერა, თქვენ რა ტიპის ინფორმაციას იღებთ ხო? უკრაინელები რამდენად აქტიურები არიან? იცით რა, თვითონ ეს იდეა, რომ უკრაინისთვისაც გაგვეკეთებინა ეს საპასპორტო, საკმაოდ ადრე გაგვიჩნდა, მაგრამ რაც გარკვეული სამუშაოები დაჭირდა ამ ყველა პროცესის აწყობას, იმიტომ რომ ჩვენ ვყიდით ონლაინ და მე ჩაგვაქვს ადგილზე და ყველა ეს პროცესი საკმაოდ სირთულესთან იყო დაკავშირებული. ამიტომ თვითონ ეს პროდუქტი სულ ცოტა ხნის წინ გავუშვით. ჯერ აქტიური მარკეტინგული კამპანია უკრაინაში არ გვიწარმოებია, მაგრამ რამდენიმე პოსტი უკვე განვათავსეთ Facebook-ზე კონკრეტულად უკრაინული აუდიტორიისთვის და საკმაოდ კარგი გამოხმაურება, ძალიან ბევრი კომენტარია და ძალიან დადებითად შეხვდნენ ამ ინიციატივას და რამდენიმე პროდუქტი უკვე გაიყიდა. ვერ ვიტყვი რომ ეს რიცხვი დიდი არის, იმიტომ რომ ჯერ ახალი პროდუქტი არის, მაგრამ ინტერესის საგანი უკვე გაჩნდა. თავარი ალბათ უფრო იდეაც არის აქ ხა
რომელიც უკვე შესრულდა და თქვენი ჩანაფიქრია ასე ვთქვათ განახორციელეთ. რაც შეეხება სხვა პროდუქტებს, რომელიც წარმოადგენენ, თქვენ ახსენეთ, რომ მე ბევრი ადამიანი ბრენდი დაიკავშირდათ, რომ უნდა თქვათ მსგავს დიზაინის მიღება. აი როგორ განვითარდა თქვათ პირველი ვინ იყო, ვინც თქვენი დიზაინით დაამზადა რაღაც ნივთი და თუ არის განვითარების ასე ვთქვათ პერსპექტივა. მაინც და მაინც ახლა რიგითობით არ გეკითხებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორ განვითარდა ეს ურთიერთობა. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ თვითონ ძალიან ბევრი მომხმარებელი გვწერდა, იქნებ დაამატოთ წინდა, იქნებ დაამატოთ ჩანთა, მაისური, მაგრამ კი, წინდა ეს ალტერსოქსის წინდა არის, მაგრამ ჩვენ მაშინ ვთქვით, რომ ჩვენი მიზანი არის რაღაც ერთგვარი მოძრაობა, ანტისაოკუპაციო მოძრაობა შევქმნათ ქვეყანაში და ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მაქსიმალურად მეტი კომპანია, ადამიანი, დიზაინერი ჩაერთოს ამ აქციაში და თავისი სათქმელი თქვას ანტისაოკუპაციო პროტესტის მხრივ. ისინათი აი დავამატებ ერთ დეტალს, რომ ბევრი კომპანია ჩაერთო თქვათ პროდუქციის მიმართულებით, მაგრამ ბევრი კამპანიების მიმართულებითაც ჩაერთო, ანუ საერთოდ არ უშვებდნენ პროდუქციას, მაგრამ ბევრმა გამოიყენა სადაზღვევო კომპანიაზე იყო, ხო? თუ არ ვცდები, რომ იმას მოგზაურობის დაზღვევა, ხო, სამოგზაურო დაზღვევაზე იყო მიბმული საპასპორტი. ანუ როდესაც იძენდი ონლაინ სამოგზაურო დაზღვევას, გეკითხებოდა უჭერ თუ არა მხარს, ანუ იზიარებ თუ არა იმ აზრს, რომ ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია და თუ ეთანხმებოდი საჩუქრად გიგზავნიდა მერე ამ საპასპორტეს და ესე ჩაერთო ძალიან ბევრი კომპანია და ჩვენ ანუ საკმაოდ დიდი და მსხვილი კომპანიები, რაც ჩვენთვის იყო ძალიან სასიხარულო, იმიტომ რომ ეს იყო ზუსტად ჩვენი მიზანი თავიდანვე, როდესაც ვაკეთებდით ამ საპასპორტეს. დღეს რამდენი სახის პროდუქტი შეთავაზება შეუძლია Giovanni Morra-ს საოკუპაციო თემატიკაზე და არა მხოლოდ საოკუპაციო თემატიკაზე, როგორც უკვე ვთქვი, მხოლოდ ერთი პროდუქტი გვაქვს იმ იდეიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვინდოდა რაც შეიძლება მეტი სხვა კომპანია ჩართო. არის თქვენი პარტნიორი კომპანია. კი, ანუ ჩვენ რო გვწერდნენ გამოვშვით სხვადასხვა პროდუქტები, ჩვენ თავაზობდით ჩვენს სხვადასხვა პარტნიორ თუ კონკურენტ კომპანიებს, რომ მოდი შენ ხომ არ გამოვშვებ. აი მაგალითად ალტერსოქსის შემთხვევაში ეგრე იყო, ჩვენ პირიქით იქით შევთავაზეთ, ხომ არ გამოვშვებდი ანტისაოკუპაციო წინდას და აბსოლუტურად უსაწყიდლოდ გავეცით ჩვენი დიზაინი სხვადასხვა კომპანიებსა თუ სტარტაპებზე. ამიტომ ანტისაოკუპაციო პროდუქტი გვაქვს ამ შემთხვევაში ერთი, ნუ საქართველოსი და უკრაინის თემატიკაზე და სხვადასხვა პროდუქტები გვაქვს დაახლოებით 10 სახეობის მამაკაცის აქსესუარები, ქალის აქსესუარები და ბავშვების აქსესუარები. წარმატებები კანის ფესტივალზეც, რომელიც არის ერთ-ერთი ალბათ უმნიშვნელოვანესი, თუმცა ამის გარეშეც ალბათ საავადმყოფო განვითარების გეგმები გექნებათ, რომელსაც ასევე წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. მასპინძლობდით ნათია სვანიძეს, Giovanni Morra-ს თანადამფუძნებელს და კიდევ ერთ თანადამფუძნებელს თინათინ ლომაიას. მადლობა მათ იმისათვის, რომ იყვნენ ჩვენთან ერთად. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდებოდა და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად სადაზღვევო კომპანიების მოგება გაიზარდა. 2018 წელს საქართველოში მოქმედმა სადაზღვევო კომპანიებმა ჯამში 42 მილიონი 100,000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, ორჯერ მეტია. შედარებისათვის 2017 წელს კომპანიების წმინდა მოგება 20 მილიონ 300,000 ლარი იყო, 2016-ში 18 მილიონ 800,000, 2015 წელს კი 2 მილიონ 600,000. 2018 წლის მაჩვენებელი ასევე აღემატება 2014 წლისას, როდესაც სადაზღვევო კომპანიებმა 40 მილიონ 300,000 ლარის მოგება ნახეს. 2018 წლის განმავლობაში მოზიდულმა სადაზღვევო პრემიამ პირდაპირ დაზღვევის საქმიანობიდან 542 მილიონ 200,000 ლარი შეადგინა, რაც დაახლოებით 100 მილიონი ლარით აღემატება 2017 წლის მონაცემს. 2018 წელს ბაზარზე მოქმედი მთავარი ფაქტორები 2019 წლის პროგნოზი და გეგმები, რომელიც სადაზღვევო ბაზარზე არსებული ახალი რეალობიდან გამომდინარე კომპანიებს უდგათ. ჩვენი სტუმრები პაატა ლომაძე, GPI Holdings გენერალური დირექტორი და დევი ხეჩინაშვილი სადაზღვევო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელი არიან. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მომბრძანებით. დასაწყისში 2018 წლის ზრდის ფაქტორებზე ბატონ დევი, რა იყო მთავარი მიზეზი იმისა, რომ სადაზღვევო კომპანიებმა პრემიის სახითაც და ასევე წმინდა მოგების სახითაც კარგი შედეგები აჩვენეს? Ну, კარგი შედეგი უპირველეს ყოვლისა მოგების თვალსაზრისით არის, იმიტომ რომ ბაზრის ის ზრდა, რომელიც ახლა დაფიქსირდა ჩვენი ბაზარი, სადაზღვევო ბაზარი, იმიტომ რომ ძალიან დაბალი ნიშნულიდან ყოველთვის იზრდება, თქვათ, მშპ-ს დაზე უფრო სწრაფად. ეხლა წელსაც ეს განხორციელდა, 15%-ით არის, ანუ 3-4-ჯერ უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე მშპ.
ძირითადი ფაქტორი ალბათ შარშანდელის დის და საერთოდ შარშანდელი წლის, სადაზღვევო წლის არის ის, რომ პირველად საქართველოში ძალიან ბევრი წლის მერე დაიძრა თავრობის მხრიდან დაზღვევის გამოყენების რისკების მართვის თვალსაზრისით სავალდებულო დაზღვევები გაჩნდა. თქვენ იცით ეს ცნობილი თემა სახანძრო და ანუ ბაზრობების დაზღვევა რო ქვია ჩვენთან და მეორე უცხო ქვეყანაში რეგისტრირებული ავტომობილების პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევა. ეს იყო ორი მნიშვნელოვანი სიახლე, რომელმაც მათ შორის ზრდის მნიშვნელოვანი ნაწილი შეადგინა. მეორეს მხრივ მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ისიც რომ რაღაც ადაპტირდა ბაზარი, მაგალითად ჯანმრთელობის დაზღვევა ცოტა გაუმჯობესდა შედეგებით, იმიტომ რომ 2017-ში მოხდა მნიშვნელოვანი ცვლილებები სახელმწიფო პროგრამაში, რომელმაც ხო თავის აისახა ნეგატიურად კერძო სადაზღვევო ურთიერთობა, ეს ცოტა ადაპტირდა, ცოტა დაასტაბილურეს ეს მდგომარეობა და ასე ვთქვათ, უშუალო პირდაპირი ზარალიანობა ცოტა შემცირებულია, რა, ცოტა ნორმალურობისკენ წავიდა. საერთო ჯამური მონაცემები ჩვენს მაყურებელს ვუთხარით, მაგრამ აქ ცალკეული კომპანიების, რა თქმა უნდა, შემოსავლები და მოგება არის მნიშვნელოვანი. ჩვენთან ერთად არის წარმომადგენელი კომპანიის, რომელიც პირველი არის შემოსავლების და მოგების ნაწილში, გულისხმობ, რა თქმა უნდა, GPI Holdings, ბატონ პატა. თქვენ შემთხვევაში რამდენად არის ყველა ის დასახელებული კრიტერიუმი, საერთო ბაზარს ვთქვათ, ასახავს, თქვენ შემთხვევაშიც მთავარი განსაზღვრელი, რამაც ბაზარ და მოგება და შემოსავლები. მოგესალმებით, დიახ, ნამდვილად ჩვენ მოზიდული პრემიით ნამდვილად პირველ ადგილზე ვიმყოფებით, თუმცა სამწუხაროდ მოგებით არა, სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ მოგებით ჩვენ დაახლოებით იგივე ნიშნულზე ვართ, რაც წინა 2 წლის განმავლობაში ვიყავით, ამ დაახლოებით 5 მილიონი ლარის ფარგლებში არის ჩვენი სუფთა მოგება. ბაზრის ტენდენციებზე კი დავეთანხმებდების, რომ ძირითადი როლი ითამაშა იმან, რომ ზოგადად სადაზღვევო პროდუქტებზე, სადაზღვევო მომსახურებაზე დაზღვევის როგორც ერთ-ერთი რისკების მართვის ინსტრუმენტზე ლაპარაკი უფრო გააქტიურდა. ეს გამოიწვია სავალდებულობამ განაპირობა თუ შეგვიძლია ვთქვათ რომ როცა დაზღვევაზე ვსაუბრობთ ჩვევა ნაკლები არის მაინც სავალდებულობა იწვევს ზუსტად მაგას რომ ჩვევები და ანუ შეხება გაქვს უფრო მეტი ანუ ჩვენ მაგალითად რომ ვისაუბროთ აი საზოგადოებრივი თავშეყრის სავალდებულო დაზღვევაზე თვითონ ეს კონკრეტულად ეს ბაზარი არ არის რაღაცა გრანდიოზული და დიდი მაგრამ ის რომ უამრავ კომპანიას მცირე და საშუალო კომპანიას პირველ რიგში უწევს და სადაზღვევო კომპანიასთან შეხება, ეს არის უკვე გარკვეული გასაღები იმისა, რომ უკვე სხვა პროდუქტები შესთავაზო, უფრო ფართო დაფარვები შეთავაზო, უფრო მეტი საინტერესო შეთავაზება გაუკეთო, როგორც სადაზღვევო კომპანიამ. ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ ბაზარზე პოპულარიზება ხდება პროდუქტის და შესაბამისად უკვე თვითონ სადაზღვევო შემთხვევებიც მატულობს. და მათი ანაზღაურებების რაოდენობა არა თანხობრივად მხოლოდ, არამედ შემთხვევების რაოდენობა, ანუ მაგალითად პირობითად თუ ვამბობთ, რომ შარშან 100 ხანძარი ავანაზღაურეთ დაუშვათ ან 17-ში წელს ალბათ იყო დაახლოებით 30-40%-ით უფრო მეტი შემთხვევა. ეს ნიშნავს, რომ უფრო მეტი ადამიანი იღებს სარგებელს, უფრო მეტი კომპანია რეალურად არ კოტრდება და არ ჩერდება და აგრძელებს თავის საქმიანობას, იმიტომ რომ მიიღო სადაზღვევო ანაზღაურება. ამ სავალდებულობამ შეცვალა თუ არა თქვენს პორტფელში განაწილება, იგივე ჯანდაცვის ნაწილი, თავშეყრის ადგილების და ზღვების და ასე შემდეგ. ფაქტი არის, რომ ჯანდაცვის მიმართულებით ყველაზე მსხვილი, თქვათ, პორტფელი აქვს თითქმის ყველა კომპანიას. თქვენ შემთხვევაში ჯერჯერობით ამას ძალიან ისეთი მკვეთრი, იმიტომ რომ თვითონ ჯანდაცვის, ჯანმრთელობის დაზღვევის პორტფელი იზრდება, აქედან გამომდინარე თვითონ ეს გადანაწილება ისეთი მასშტაბური არ ყოფილა, მთელი პორტფელი რო ავიღოთ კომპანიის, თუმცა თვალსაჩინო არის კომპანიების რაოდენობის ზრდა, რომელიც ჩვენი მიერ არის დაზღვეული და არა მარტო ჩვენი კომპანიის მიერ, არამედ მთელი ბაზრის მიერ. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ადრე ჩართულები სადაზღვევო ურთიერთობებში იყვნენ მსხვილი კორპორაციები, საქართველოს მოქმედი
მსხვილი კომპანიები ქონებრივი რისკების კუთხით. ეხლა წამოვიდა ტენდენცია, რომელსაც ასაკურვილია მთელი ბაზარი მივესალმებით, რომ მცირე და საშუალო კომპანიები ბევრად უფრო აქტიურად ერთვებიან ამ ურთიერთობებში. წელს კიდევ ძალიან კარგი ნაბიჯი გადაიდგა ასევე შრომის უსაფრთხოების კანონის შესაბამისად, თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, სავალდებულო გახდა უბედური შემთხვევების დაზღვევა. ესეც ძალიან კარგი ნაბიჯია. ბევრი დეტალია დასაზუსტებელი. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ სახელმწიფო სტრუქტურებთან, გვაქვს კონსულტაციები, გვაქვს დაპირებები, რომ მნიშვნელოვნად შეიცვლება, მაგრამ ამაშიც დარწმუნებული ვართ, რომ ესეც იქნება ძალიან მკვეთრი, ასე ვთქვათ, ბიძგი სადაზღვევო კომპანიებისათვის და იმ კომპანიებისთვის, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, რომ თავიანთი რისკები. ამ სიახლეების გათვალისწინებით, ვიდრე ბატონ დევისთან გადავინაცვლოთ, თუ გაქვთ დაახლოებითი გათვლა 2019 წელს რამდენი შეიძლება თქვენი პორტფელი გაიზარდოს? 120 მილიონი იყო. თუ 105 მილიონ 950.000 იყო გასული წლის. მე დავიტოვებ პატარა კომერციულ საიდუმლოებად ასე ვთქვათ შევინახოთ, მაგრამ რასაკვირველია ჩვენ დაახლოებით რამდენი დაახლოებით საერთოდ როგორც წესი გეგმავთ ხოლმე ჩვენი მასშტაბიდან გამომდინარე დაახლოებით 10-15%-იან ზრდას, მაგრამ უფრო პორტფელს არ უყურებთ, უფრო ჩვენ გეგმები გვაქვს პროდუქტების და მიმართულების მიხედვით, ვიდრე იმიტომ რომ უკვე საკმაოდ დიდი ვართ და ანუ ის რომ ეს მთელი პორტფელი გაიზარდოს ერთნაირად, ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. ბევრად ქვეყანა ბატონ დევი, თქვენ თუ გაქვთ შესაძლებლობა რომ პროგნოზი გააკეთოთ 2019 წელს, აი ეს ზრდის ტენდენცია რამდენად შეიძლება შენარჩუნდეს? იმ სიახლეებით გათვალისწინებით, რომელიც მათ შორის სავალდებულოებას გულისხმობს სხვადასხვა მიმართულებით, ფაქტი არის რომ ზრდისკენ გადასადგმელი თქვა ყველა წინაპირობა არსებობს, მაგრამ აი დაახლოებითი გათვლა რამდენით ელოდებით ბაზრის ზრდას თუ გაქვთ? ძალიან რთული და საპროგნოზირებელია, იმიტომ რომ სწორედ ის ძირითადი მექანიზმი, რაც თქვენ ბრძანეთ, სავალდებულო დაზღვევების, პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევების, მარტივად რო ვთქვა. ერთი რაც ახსენეთ, ანუ ოპტიმიზაცია იმ დაზღვევის, რომელიც დღესაც უკვე კანონი ითხოვს, ანუ საშიშ საწარმოებში, მაგრამ რომელმაც იმიტომ რომ იქ არ იყო გაწერილი პირობები და ისინი ცოტა ისეთი ნაკლებად საინტერესო ფორმა მიიღო და ეს გასწორდება იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად დაცული იყოს იქ შრომელი ადამიანი საწარმოში. ეს არის ერთი მხარე და მეორე მხარე რასაკვირველია თემა, რომელიც 15 წელია ეს ჰაერში კიდია, ეს არის ავტომობილის პასუხისმგებლობის დაზღვევა. კანონი შეტანილია პარლამენტში. თუ ეს კანონი ამ ფორმით და იმ ვადებში იქნა მიღებული პარლამენტში, როგორც მთავრობას დაგეგმილი, მაშინ რასაკვირველია მარტო ამ ნაწილის ხარჯზე ბაზრის და იქნება რასაკვირველია 15-20%. ანუ ეს მნიშვნელოვანი თემა იქნება, რომელიც მაშინვე რაღაც ციფრებში დავინახავთ, ხოლო მის პოზიტიურ ეფექტს დაზღვევის განვითარებაზე დავინახავთ, რასაკვირველია უფრო გვიან, როდესაც ადამიანები კარგ სერვისს მიიღებენ სადაზღვევო კომპანიებიდან სავალდებულო დაზღვევიდან და ამით მათი ინტერესი გაჩნდება, გაძლიერდება სხვა სადაზღვევო პროდუქტების მიმართ, ჩვევაში გადავა და ასე შემდეგ, ისევე როგორც მოხდა ყველგან მსოფლიოში. ანუ დაწყება არის სავალდებულო დაზღვევის ბიძგი და შემდგომ კარგი სერვისმა ესე ვთქვათ განწყობა ადამიანების დაახლოებით ამ იდეოლოგიის და შინაარსის კითხვა მქონდა რომ სავალდებულო ვთქვათ აკრძალვა რეგულაცია როცა გვესმის კარგად მოსასმენი არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ვთქვათ ამ ბაზრის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია რომ პირველად ეს ამ ტიპის პროდუქტები ჩაითვალოს. მე ვფიქრობ რომ ბაზრის განვითარებაზე არ უნდა იყოს აქცენტი და ინდუსტრიის ინტერესი ამ შემთხვევაში. ეს პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევები მომატებული საფრთხის პირობებში. მთელი ლოგიკა, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში, რომელსაც მთავრობა ახორციელებს, ხო? ეს შეკრების ადგილების დაზღვევა იქნება, თუ ავტომობილის პასუხისმგებლობის დაზღვევა, თუ საშიში საწარმოების დაზღვევა იქნება, ეს არის ლოგიკა ერთია.
იქ არის მომატებული საფრთხე, რომლის შედეგადაც შეიძლება მესამე პირი დაზიანდეს და იმის ანაზღაურება, კომპენსაცია ამ ზარალის არ უნდა იყოს დამოკიდებული, თქვათ რაღაცაზე აქვს იმ წარმოებას ფული, აქვს დამზარალებელს ფული თუ არა. უნდა თუ არა, მაგალითად მათ შორის სტანდარტი უნდა იყოს კარგი და ერთიანი ანაზღაურების, რომ არ ელოდოს ადამიანი დიდხანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ბრალეულობისა და მიუხედავად მოხდეს ანაზღაურება, ხო? ანუ ეს ძალიან სპეციფიური თემაა, რომელიც ყველგან მსოფლიოში ფაქტობრივად ძალიან სერიოზული ასახვას პოვა შემდგომ ნებაყოფლობითი ბაზრის გამოგონებას. გუშინ იყო შეხვედრა დაცვის ზედამხედველობის სამსახურის უფროსთან სადაზღვევო კომპანიების კავშირის. რამდენიმე თემამ, ასე ვთქვათ, გაიჟღერა. ერთი იყო ფარმაცევტული სამედიცინო საქმიანობის გამიჯვნა სადაზღვევო კომპანიებიდან. თქვენ რა პოზიცია გაქვთ რეალურად არის თუ არა შემოფერხებელი გარკვეულად ბაზრისთვის? კონკურენციის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, მოდი ესე ვთქვათ. ეხლა ეს დეტალებია ძალიან ბევრი შიგნით, რომელიც ძალიან სერიოზულად გასავლელი და შესაძლებელია. კონკურენციის თემა არის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი დიდისთვისაც, პატარისთვისაც და მომხარებლისთვისაც. ანუ ჩვენ რაზე საუბრობდით იქ არის ის, რომ ბაზარზე უნდა არსებობდეს თანაბარი კონკურენციის პირობები, რომლებიც დღეს რაღაცა შემთხვევაში არის დარღვეული, ეს შეიძლება იყოს იმიტომ, რომ სადღაც არსებობს რეგულაციები და სადღაც არ არსებობს რეგულაციები, ან იმიტომ, რომ ვერტიკალური ინტეგრაცია რაღაცა რისკებს ქმნის და სერიოზული შესასწავლი თემაა, სერიოზული თემა აგერ აი ბატონი პაატა არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც წარმოადგენს ესეთ ვერტიკალურად ინტეგრირებულ თემას და მათ თავისი პოლიტიკა აქვს მათ შორის, რომელიც უკვე შარშანდი უკვე დაიწყეს ამის განხორციელება, ესე ვთქვათ, აი ვერტიკალური ინტეგრაციის შემცირების, ყოველგვარი რეგულაციის გარეშე. ასე რომ აი ესეთი თემაა რა, ეს არ არის უბრალო თემა. აი მინდა ვთქვა, კონკურენციას უნდა შევუწყოთ ხელი. ბატონო, თქვენი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით და კიდევ ერთ საკითხი იყო ზედამხედველის საფინანსების, ეხლა არის 1% მოზიდული პრემიის, შეიძლება თუ არა თქვათ ეს გადაიხედოს. გუშინ ამ თემაზე იყო, თუმცა ჟურნალისტმა დამისვა კითხვა და რაც შეეხება კონკურენციის თემას, რასაკვირველია ჩვენ სრულად ანუ ჩვენი აქციონერებიდან დაწყებული ადგილობრივი თანამშრომლობით დამთავრებული სრულად ვემხრობით თავისუფალ კონკურენციას და ბაზარზე თანაბარ პირობებს და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი წამოწყებას, რომელიც გუშინაც გაჟღერდა, ვემხრობით და მხარს უჭერთ. დიახ, ნამდვილად დღევანდელი რეალობა არის ის, რომ ჩვენ მაგალითად ვართ სამედიცინო ბიზნესშიც ეს გამოწვეული იყო სხვადასხვა ობიექტური ფაქტორებიდან წინა წლებში 10 წლის წინ სხვანაირად იყო მოწყობილი ასე ვთქვათ სადაზღვევო და სამედიცინო მომსახურებების კავშირები ჩვენ უკვე შარშანდულად დავიწყეთ გამოსვლა ამ სფეროდან მაგალითად სახალხო აფთიაქი იყო ასევე ჩვენი ესეთი აქციონერები ვიყავით 50% ფლობდით გავასხვიცეთ სახალხო აფთიაქი და ასე ნელ-ნელა გვინდა რომ შევამციროთ ჩვენი მონაწილეობა სხვა სამედიცინო სფეროებში ასევე გვაქვს გარკვეული მოსაზრებები რომ დარეგულირდეს და რაღაც თამაშის წესები დაწესდეს ბანკებთან მიმართებაში თუ როგორი თანამშრომლებენ სადაზღვევო კომპანიები და ბანკები და რა ურთიერთობები შეიძლება იყოს იმისათვის რომ არ შეილახოს სხვა სადაზღვევო კომპანიების ინტერესები და რაღაც დომინირებული სიტუაცია არ მივიღოთ ამ ბაზარზე. აი ამ თემებზე ქონდა საუბარი გუშინ, რომელიც შევაჯერეთ რაღაც შეხედულებები და ბუნებრივია გავაგრძელებთ ამ თემებზე მუშაობას პირველ რიგში პარლამენტთან. რაც შეეხება ჭირდება კი, არა მარტო საკანონმდებლო, ანუ შეიძლება ზედამხედველობის ნაწილში რაღაც რეგულაციების ცვლილება იყოს, შეიძლება კი არა სავარაუდოდ რაღაცა ნაწილი საკანონმდებლო, მაგრამ ეს არ უნდა იყოს რაღაც ესეთი ძალიან მტკივნეული და რაღაც არა ლოგიკური და არა საბაზრო ეკონომიკის შესაფერისი ცვლილებები რასაკვირველია. დაფინანსებას რაც შეეხება რაც შეეხება დაფინანსებას თქვენ იცით რომ ეს დაფინანსება 1 წლის წინ შევიდა ძალაში
მე პირადად ჩემი შეხედულება არის რომ ჩვენ ანუ ინდუსტრია, სადაზღვევო ინდუსტრია უნდა აფინანსებდეს მარეგულირებელს, რათა უზრუნველყოთ ინტერესი მარეგულირებლის, რომ რაც შეიძლება კარგად და სტაბილურად ვითარდებოდეს სადაზღვევო ბაზარი, მოცულობას რაც შეეხება ჩემი აზრით, კარგად უნდა შეფასდეს რა არის საჭიროება ეფექტური რეგულირებისათვის. ანუ თანხების, ან ჩვენ მაგალითად წარმოდგენა არ გვაქვს ბიუჯეტის შესახებ, რა ბიუჯეტი აქვს ზედამხედველს. რა თანხებს მოიხმარს ეხლა დაუშვათ უფრო გამჭვირვალობის საჭიროება რას? გამჭვირვალობაც თვითონ ბიუჯეტის შედგენაში ვინ არის მონაწილე და ასე შემდეგ. ანუ მე ვფიქრობ, რომ ან მოცულობაზე სანამ ვილაპარაკებთ 1% თუ 9% უნდა იყოს, უნდა შევაფასოთ ეფექტური რეგულირებისათვის ინდუსტრიას, რომელიც აუცილებლად ჭირდება იმისათვის, რომ უზრუნველყოს ამ ინდუსტრიის წარმატებული საქმიანობა, რა რესურსებია საჭირო, ადამიანური ავიცი ფიქსირებულ აქტივებში და ასე შემდეგ და შესაბამისად მე უნდა შევაფასოთ რა იქნება ეს თანხა, რომელსაც გადაიხდის სადაზღვევო ინდუსტრია. ჩვენ შემთხვევაში ეს საკმაოდ სოლიდური თანხა გამოდის, იმიტომ რომ დაახლოებით მოგების 20% გამოდის, რასაც ჩვენ ვიხდით ყოველწლიურად და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თანხაა, თუმცა ისევ და ისევ ხო, ყველასთვის ხო. მე კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც პატა ამბობს. იმიტომ ჩვენ ყველანი დაინტერესებული ვართ ძალიან ეფექტურ, კვალიფიციურ ზედამხედველობაში. ამას რასაკვირველია რესურსები ჭირდება, მაგრამ დღეს სიტუაცია ჩვენ მაგალითად გვაქვს ესეთი, რომ ჩვენ დაახლოებით ორჯერ მეც ვაფინანსებთ, ვიდრე მას გამოყენება შეუძლია იმ შეზღუდვების გამო, რომელიც რეგულატორს აქვს, იმიტომ რომ CP-ა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მანდაც ხა მილიონი რამე მოსაგვარებელია. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ კარგი დაფინანსება კონდეს რეგულატორს, იმისათვის, რომ კარგად დააზედამხედველოს, საშუალებაც უნდა მიეცეს მაგისი, თუმცა რეგულაციებიდან გამომდინარე, რომელიც არსებობს სახელმწიფო ფონდთან და ასე შემთხვევით ისე მაშინ. ხო, მაინც ახალია და დამუშავდება ალბათ ეს სამუშაო პროცესია. ხო, რასაკვირველია. თვითონ თავიდან ხელმძღვანელიც ეხლა ხანს დაინიშნა, თქვენ იცით ალბათ, რომ 7 თუ 8 თვე იყო, მე მგონი მოვალეობის შესრულებელი იყო და შესაბამისად რაღაც ეთყობა რაღაც შეფერხებები მაინც ყოველ შემთხვევაში წინსვლისკენ არ მიდიოდა, მაგრამ ახლა ახალი ხელმძღვანელი ყავს მარეგულირებელს და სავარაუდოდ უახლოეს მომავალში რაღაც საკითხები ალბათ უფრო დაალაგდება. ჩვენ დრო გვაქვს ანათო, უნდა დავასრულოთ აუცილებლად. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. პატალონი GPI ჰოლდინგის გენერალური დირექტორს და დევი ხეჩინაშვილს სადაზღვევო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მათ იმისთვის რომ იყვნენ ჩვენთან ერთად. მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და დაგიბრუნდებოდით. რამდენიმე დღის წინ განახლებული ინფორმაციით საქართველოს რკინიგზის ტვირთების გადაზიდვა 2019 წლის პირველ კვარტალში 2.5 მილიონი ტონა შეადგინა, რაც 105,000 ტონით მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. საკონტეინერო გადაზიდვების მოცულობა 2019 წლის პირველ კვარტალში ისტორიული მაქსიმუმი აჩვენა და 18,000 კონტეინერი დაფიქსირდა. ეს 2018 წლის ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ, 31%-იანი ზრდაა. საქმე მხოლოდ რკინიგზაში არ არის, საქართველოს საკონტეინერო ტვირთებს პორტის გავლით ატარებს. მხრივ მოთხოვნა მზარდია და ფაქტია, როგორც ანალიტიკა აჩვენებს, უახლოეს მომავალში კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. პატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში თემაზე სასაუბროთ. დილამშვიდობთ, ბატონო პატა, გადაცემაში მოსწონებისთვის. ზოგადად საკონტეინერო ტვირთებს რაც შეეხება ზრდის დინამიკას, ჩვენ გვქონდა საშუალება რკინიგზის შეფასებას მოგვესმინა ამ თემასთან დაკავშირებით. რა ტენდენცია, რამდენად კარგი ტენდენცია და რამდენად შეიძლება რომ ეს ტენდენცია შენარჩუნდეს და განვითარდეს და გაიზარდოს. ამას დაყრდნობა რამდენად არის შესაძლებელი? რა თქმა უნდა, ტენდენცია დადებითია.
ეს მისასალმებელია. მე მინდა აღვნიშნო ის გარემოება, რომ საკონტეინერო ტვირთი შავი ზღვის აუზის რეგიონს თუ განვიხილავთ, განცალკევებულად მთლიანად საკონტეინერო ბაზრის თითქმის 10-12%-ს შეადგენს. მას დადი ტენდენცია გააჩნია, ერთ მაგალითს მოვიყვანო, რომ თუნდაც 2018 წელს 10%-ით გაიზარდა მთლიანად შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებში საკონტეინერო გადაზიდვები. ყველაზე მაღალი საქართველოს ქონდა 16%, უკრაინას 15%, თურქეთს 7%. ანუ მნიშვნელოვანი ბაზარია. უფრო მეტიც, თუ ჩვენ განვიხილავთ ბოლო 2000-დან 2018 წლამდე გრძელვადიან ტრენდს თუ განვიხილავთ, აქაც 40-დან 50%-მდე ზრდა შეინიშნება. ეს ყველაფერი შეიძლება კარგად დაუკავშიროთ პერსპექტივაში ანაკლის ნავსადგურს, როდესაც საუბრობთ, რომ რამდენად გარანტირებული იქნება ტვირთებით მოგეხსენებათ, რომ ანაკლის ნავსადგური არის სუფთად ორიენტირებული საკონტეინერო ტვირთებზე და ეს გარემოება ალბათ დადებით კონტექსტში შეიძლება განვიხილოთ და უფრო მეტი ასწრაც გავაგზავნებ, რომ ჩვენ გვაქვს შავი ზღვის რეგიონთან მიბმული არის კასპიის ზღვის რეგიონი და რა თქმა უნდა, აი აქაც შეინიშნება საკონტეინერო გადაზიდვების და პირველად ხდება ისეთი ტენდენცია, როდესაც საბორნე გადაზიდვების, მოგეხსენებათ, საბორნე გადაზიდვების ძვირადღირებული გადაზიდვებია, ხდება საკონტეინერო გადაზიდვების ჩანაცვლება და ერთი მომენტი, აი ბაქო თურქმენბაში, ბაქოს მიმართულებით თითქმის 21%-ით არის გაზრდილი საკონტეინერო გადაზიდვები, ბაქო აქტაუ ბაქოს მიმართულებით არის 12%-ით 2018 წელს 17-თან შედარებით. ამან დადებითი ეფექტი და თქვენ ახსენეთ, რომ 18000 კონტეინერია და ესეთი რამ არასდროს არ ყოფილა პირველ კვარტალში საქართველოს რკინიგზაზე, უფრო მეტი ჩვენ ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით სარკინიგზო გადაზიდვები, ჩვენი ნავსადგურების გასვლა, ამასაც ძალიან დიდი, ძალიან მაღალი სწრაფი დინამიკა გააჩნია. რამდენიმე მაგალითს მოვიყვანო 2017 წელს, სულ 127 კონტეინერი იყო რკინიგზით გადაზიდული, 2018 წელს სადღაც 1400-მდე ავიდა, ეს 7ჯერადის დაიყო. ამიტომ ამ ზრდის ტენდენციის პარალელურად ჩვენს დღეს არსებულ საპორტო რესურსს აქვს რაღაცა ლიმიტი, რომელიც იქითაც არ შეუძლია რომ ტვირთები გაატაროს. თქვენ ანაკლია ახსენეთ და აი ამ ლიმიტს მიღმა, როდის შეიძლება რომ საქართველოს დადგეს, როცა დღეს არსებული ინფრასტრუქტურა უბრალოდ მეც ვეღარ გაატარებს. ზოგადად თარიღი ცოტა რთულია რომ წარმოვაჩვიოთ, მაგრამ ჩვენ ვარაუდობთ 2020 წელს ჰარმონია უნდა ჩაერთობა ამ ციკლში ანაკლის ნავსადგური. გამომდინარე იქიდან რომ თუნდაც ფოთის და ბათუმის ნავსადგურებშიც აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა არის, თუნდაც 2018 წლის პირველ კვარტალზე თქვენ 31% აჩვენეთ და მარტის თვეში იყო მხოლოდ 55%-ით ზრდა. გამომდინარე აქედან ერთ ნიუანსს მინდა ხაზი გაუსვა არსებულ ჩვენ საქართველოს ნავსადგურებთან მიმართებაში, რომ ჯერ კიდევ კონკურენტუნარიანობის გაზდის თვალსაზრისით კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი. აი თუნდაც 2018 წელს ორივე საქართველოს ნავსადგურში 450,000 კონტეინერი დამუშავდა და ეს იყო 336 საკონტეინერო გემით იყო უზრუნველყოფილი ამ საკონტეინერო ნაკადის გადაზიდვა და საშუალოდ ერთ გემს 1350 კონტეინერის ტვირთბრუნვას ასრულებდა. ეს მაჩვენებელი არის ძალიან დაბალი. თუნდაც კონკურენტ ნავსადგურებში ეს იქნება უკრაინის ოდესის ნავსადგური. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა მოქმედებს სატარიფო მდგენელზე. იმიტომაც არის რომ ფოთის ნავსადგურში თითქმის ორჯერ სამჯერ არის გემის შემოსვლისას საპორტო გადასახადი გაძვირებული, ჰენდლინგი, რასაც ნიშნავს კონტეინერის გადაზიდვა თითქმის 6ჯერ ძვირია. ამიტომაც კონკურენტუნარიანობის ფაქტორების გაუმჯობესება ზუსტად ეს არის ანაკლის ნავსადგურის პერსპექტივაში ძალიან მნიშვნელოვანი შეთავაზება თავის კლიენტებისთვის, მაგრამ ამის მიღმა მე მინდა კიდევ ერთი აზრი გამოვითარო, რომ თუ არ იქნება ქვეყნის სახელმწიფოს მხრიდან შესაბამისი ეკონომიკა, აი ზუსტად მაკეტკენ მივყვათ საუბარს, თუ არ იქნება სახელმწიფოს მხრიდან შესაბამისი ეკონომიკური ზრდის ტემპები უზრუნველყოფილი, რა თქმა უნდა, თუ არ არის ეს ზრდა, ტვირთნაკადის მოზიდვა
რთულად წარმოსადგენია, ამიტომ როდესაც ვიძახით რაღაც გარანტირებულ ტვირთებს, ესეთი მიდგომა არ არსებობს. სახელმწიფო ზრდის ტემპის უზრუნველყოფა რაღაცა ესეთი ფორმულა ამისი ალბათ არავის არ აქვს, როგორ შეიძლება უზრუნველყო, ბევრი სამუშაოა კომპლექსური, მაგრამ მეორე მხრივ ამ ტვირთების არსებობაც არის ერთ-ერთი დამხმარე ეკონომიკური ზრდისა. სახელმწიფოს როლს უშუალოდ აი რა კონკრეტულ ნაბიჯებში ხედავთ იმისათვის, რომ ტვირთბრუნვა იყოს გაზრდილი, ეკონომიკური ზრდა იყოს კიდევ უფრო მაღალი, რომ საინტერესო იყოს გადაზიდვების კუთხით, აი რაში ხედავთ ამ პირველში ეკონომიკური ზრდის ფაქტორების გამოჯობესება არსებობს სხვადასხვა მოდელები ტვირთნაკადების პროგნოზირების თუ არის ეკონომიკური ზრდა დაბალი, საშუალო, მაღალი, შესაბამისად იმას ინფრასტრუქტურის მდგომარეობიდან აი შავ კუჭში შედის ეს ყველა მონაცემი და გამოდის შემდეგ დაახლოებითი გარკვეული მარჟით პლუს მინუს პროცენტულად რა ტვირთნაკადს მივიღეთ. ამიტომაც პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს სტაბილური ეკონომიკური ზრდა და რა თქმა უნდა მე არ გამოვრიცხავ და ეს მნიშვნელოვანიც არის აპრობირებული მეთოდია, რომ როდესაც ტვირთების მოზიდვაზეა საუბარი, სახელმწიფოს პრიორიტეტიც უნდა იყოს, რომ ჰორიზონტალურ დონეზე მეზობელ სახელმწიფოებში ჩაერთოს ურთიერთმოლაპარაკებაში და თუნდაც მასიური ტვირთების მოზიდვაში. ამაზე გუშინი იყო პრემიერ-მინისტრის გზავნილი და მან ერთგვარად ანაკლის პორტიც ახსენა, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის პარტნიორობა სწორედ რეგიონის სხვა პორტებთან, იმისათვის რომ ამ ნაწილში იყოს კიდევ უფრო მეტი პერსპექტივა. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ იქ იმყოფება ვიზიტისას და მან ახსნა, რომ ეკონომიკური ურთიერთობები ამ მხრივ კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს და მათ შორის პორტების თანამშრომლობაზე. მეორე მხრივ ანაკლის გარშემო განვითარებული მოვლენები, მაშინ როცა თან პრემიერის განცხადებები გვესმის და თან ის რეალობაც გვაქვს, სახელმწიფოსთვის დგას თუ არა სწორედ ამ პორტის გარშემო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა, როცა ეკონომიკურ ზრდის აუცილებლობაზე და სხვა მასთან დაკავშირებულ თქვათ საკითხებზე ვსაუბრობთ. არის თუ არა დღეს ერთგვარი მთავარი ინდიკატორი იმ შედეგისათვის, იმ შედეგის მისაღებად ანაკლის პორტი, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა არის. მიუხედავად ყველა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ უკვე აი ხელის გულზე ჩანს რომ სტაბილური ტვირთნაკადი არის, არსებობს. კიდე ერთ დამატებით ინფორმაციას მოგაწვით, რომ აი თუ განვიხილავთ ევროპის აწეულ აზიის მიმართულებით, ევროპის სხვილ 15 საკონტეინერო ნავსადგურს, აი ბოლო 10 წლის ჭრილში 2007-2018 წლის განმავლობაში თითქმის 30-დან 250%-მდე გაიზარდა საკონტეინერო ნაკადი. არის მაგალითად ნავსადგური პირეოსი, სადაც 270%-ით გაიზარდა. ამიტომ ის რომ სახელმწიფომ თამამად უნდა მიიღოს ამ მიმართულებით გადაწყვეტილება და აი ეს ციფრები რაც მე მოკლე დროში მოვასწაირო, მე თქვა რომ არსებობს საკონტეინერო ნაკადი როგორც ევროპის მიმართულებით, ისევე შავი ზღვის აუზის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ანაკლის ნავსადგურს ეყოლება კონკურენტი ნავსადგურები, თუნდაც ოდესის ნავსადგური, იქაც ისეც მაწლოვანი ნავსადგურია და თითქმის 80%-ს ამუშავებს უკრაინის საკონტეინერო ნაკადის და ამიტომ ნაწილობრივ მოუწევს ბრძოლაში ტვირთების გადმოთვა ანაკლის ნავსადგური. ამიტომ კონკურენცია კარგიც არის. ხო, რა თქმა უნდა. გამომდინარე აქედან სასახაჩიელება ითქვას, რომ აი როდესაც საუბარია PPP-ის ტიპის პროექტზე, არა მარტო საავტომობილო სარკინიგზო გზების უზრუნველყოფა აუცილებელია ტვირთების მოზიდვის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, ასეც ხაზი აქვს ეკონომიკური ზრდის ტემპის. ის მაჩვენებლები, რომელიც თქვენ ახსენეთ, ერთმნიშვნელოვნად ამბობს იმას, რომ ეს ბაზარი არსებობს, ეს ბაზარი არის მიმზიდველი და ანაკლის პორტი ინვესტორებისთვისაც არის მიმზიდველი, იმიტომ რომ ამ ბაზარზე რეალურად შეუძლია თავის პოზიციები დაიმკვიდროს და ტვირთების ნაწილი წამოიღოს ანაკლის მიმართულებით, რომელიც რკინიგზას ცალკე დატვირთავს და ეს კი მულტიპლიკატორია, ამაზე ცალკე შეიძლება საუბარი თვითონ ის გარემოება, რომ 18000 კონტეინერმა გაიარა და საქართველოს რკინიგზით და ამას პერსპექტივა გააჩნია. როგორც ბიზნესი მიმზიდველია ერთნიშნულად ანაკლის პორტი. რა თქმა უნდა. ამ მიმართულებით. მადლობა ბატონ პაატა საგარეიშვილ სატრანსპორტო დერეფანის კვლევის ცენტრის დირექტორს მას მისწვდით საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად გემშვიდობებით ამ დღევანდელი ეთერი დასრულებული. ხოლო დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ.